ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნ თქვენ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის საორჩებას დიდიდან დამოუკიდებლობის 29 წელში გადასული ქვეყნის საქმიანობებს ვიწყებთ პირველის მაყურებლებისათვის BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს პარლამენტში საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელს დღეს ელოდებიან დავით საგანელიძე კომიტეტში გიორგი ქობულიას განცხადებების შემდეგ დაიბარეს. უშინდელი დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნისათვის საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრომ 2.700.000 ლარი ჩექინ ჯორჯიას ბიუჯეტიდან დახარჯა. ჰუალინგ ჯგუფი, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ტერიტორიაზე სასტუმრო უნდა აეშენებინა საინვესტიციო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო, ამ დრომდე 17.000 ლარით არის დაჯარიმებული. თბილისისა და ბათუმის აეროპორტების მიმართულებით TAV Georgia აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს კომპანია Fujin Silk Properties-თან, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან სასტუმროს მშენებლობას იწყებს. ეს იქნება აეროპორტთან ინტეგრირებული 120 ნომრიანი სასტუმრო, პროექტზე მუშაობა უკვე დაწყებულია. აჭარის მთავრობა ტურისტული კლასტერის შექმნას გეგმავს. შეიქმნება ტურისტული კლასტერი, რომელიც ისეთ მიმართულებებს გააერთიანებს, როგორიც არის მწვანე ტბა, ბეშუმი და კურორტი გოდერძი. ამ მიმართულებით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ უკვე მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა. ძალკაში, დმანისსა და ახალქალაქში რძის გადამამუშავებელი საწარმო იქმნება. ურეკის ბულვარის სარეკონსტრუქციო სამუშაოებზე კი 5 მილიონ ლარამდეა გამოყოფილი ტენდერი, რომელიც ბულვარის სარეკონსტრუქციო სამუშაოებს და ცენტრალური გზის რეაბილიტაციას ითვალისწინებს, რამდენიმე დღის წინ დასრულდა. ჩირინა წარმოებას დაახლოებით 40%-ით გაზრდის. დაფასებული თათარის მწარმოებელი კომპანია გრეიფიკი საწარმოს მშენებლობას იწყებს. საექსპორტო ბაზარს უკვე საფრანგეთიც დაემატა. გაფიცულმა თანამშრომლებმა რუსთავის ფოლადში მუშაობა განაახლეს. საქართველოს პარლამენტი კი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების პროექტის ხელახალ განხილვას იწყებს. ქვეყანაში მიმდინარე წელს რუსეთიდან 144.127.000 კუბური მეტრის გაზის შესყიდვა ნავარაუდები. თბილისის საკრებულოს სხდომაზე კი დედაქალაქის ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი დაამტკიცეს, რომლის თანახმადაც ბიუჯეტი 12 მილიონი ლარით გაიზარდა და 1.075 მილიონი ლარი შეადგინა. ექსკურსიებზე სკოლის მოსწავლეთა ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაყვანის საკითხი კანონით დარეგულირდება. მშვიდობისა, მოდით დავიწყოთ ფორბსულად. ორშაბათილას უხდება კარგი ამბები წარმატებული ადამიანებისა, მათი ოჯახის წევრებისა იქნება ეს თუ ბიზნესის შესახებ. იაპონელებზე რატომ შევჩერდი, არ ვიცი, მაგრამ რატომაც არა და ამბავი ასეთია. უმდიდრეს იაპონელების ახალი რეიტინგის ლიდერად ფორბსმა ტადასი იანაი დაასახელა. მისი ოჯახის ქონება 24.9 მილიონ დოლარად არის შეფასებული და როგორც Uniqlo-ს დამაარსებელი აღნიშნავს, ქონება ფორბსის 2016 წლიდან მოყოლებული უკვე შეფასებული
ადამიანების რეიტინგში ხვდება. ბოლო 12 თვის განმავლობაში კი მილიარდერის ქონება 5 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარით გაიზარდა. მეორე ადგილს SoftBank-ის ხელმძღვანელი მასაიოსი სონი იკავებს, მესამე ადგილზე კომპანია Kinsey-ის მფლობელია, მისი ქონება ჯამში 18 მილიარდ 600 მილიონი ამერიკულ დოლარს უტოლდება. Forbes-ი წერს, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში 50 უმდიდრესი იაპონელიდან 31-მა თავიანთი ქონების ნახევარი დაკარგეს. თუკი გასულ წელს იაპონელი მილიარდერების საერთო კაპიტალი 186 მილიარდი დოლარი იყო, ეს მაჩვენებელი 178 მილიარდ დოლარამდე ჩამოვიდა. კიდევ ერთი რეიტინგი მსოფლიოს უმდიდრეს ქალებს ეხება. აქაც Forbes-მა L'Oreal-ის მიემკვიდრე და მისი დამაარსებელი შვილიშვილი ფრანსუაზ ბეტანკურ მაიერსი დაასახელა ლიდერად და მისი ოჯახის კოსმეტიკური საშუალებების გიგანტი კომპანიის აქციები 33%-ით სწორედ მის განკარგულებაშია. ქონება ჯამში 49 მილიარდ 300 მილიონ დოლარად არის შეფასებული. გამოცემა წერს, რომ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში მას მე-14 ადგილი უჭირავს. ქალებში კი ლიდერია. 1 წლის განმავლობაში ბეტანკურ მაიერსის ქონება 17%-ით, ანუ 7 მილიარდ 100 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. აქამდე მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ქალი L'Oreal-ის დამაარსებლის შვილი ფრანსუაზის დედა ეჟენ შულერ ლილიან ბეტანკური გახლდათ. უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში ის პირველად ჯერ კიდევ 1987 წელს მოხვდა. ლილიანი 2017 წლის სექტემბერში 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. კომპანიის დირექტორთა საბჭო კი მან ჯერ კიდევ 2012 წელს დატოვა, მას შემდეგ რაც იქ 17 წლის განმავლობაში იმუშავა. წასვლის მიზეზი ის იყო, რომ დემენციის გამო სასამართლომ ჩამოაშორა საქმიანობას. უბრალოდ ინფორმაცია, რომელიც ახლა უნდა მოისმინოთ, განარამ ეს უბრალოდ დასამახსოვრებელი იქნება და რა ვიცი, ალბათ მომავალში შეიძლება გამოგვადგეს კიდეც. ამჯერად Forbes-მა რუსი მილიარდერების შთამომავლების რეიტინგი შეადგინა და ალბათ ეს სახელები და გვარებიც კარგად უნდა დავიმახსოვროთ ბევრი მიზეზით. მასში 20 ბიზნესმენის 48 ბავშვია, თითოეულ მათგანს კი მემკვიდრეობით 21 მილიარდ 800 მილიონიდან 2 მილიარდ 300 მილიონამდე დოლარი ეკუთვნის. რეიტინგის ლიდერი კომპანია Lukoil-ის პრეზიდენტის შვილია, რომელსაც მემკვიდრეობით 22 მილიარდი დოლარი ერგება. მეორე ადგილს Novatek-ის და Sibur-ის დამაარსებლის მფლობელის შვილი იკავებს. მისი შვილები ვიქტორია და ვაჟი 2015 წელს დაიბადნენ. ისინი ჯამში 12 მილიარდ 200 მილიონ ამერიკულ დოლარს მიიღებენ. მესამე ადგილს კი NLMK-ს მფლობელის ვლადიმერ ლესინის სამ შვილს ერგოთ, ყოველ მათგანს მემკვიდრეობით 7 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარი ერგებათ. გასულ წელთან შედარებით ამავე რეიტინგში მხოლოდ ბოლო ადგილზე გასულის ვინაობაა შეცვლილი. რეიტინგის ბოლო ადგილი წელს ჯგუფ სინარის და TMK-ს მფლობელის შვილს ერგო. მისი ადგილის ადრინდელი მფლობელები კი Lotter One-ისა და Alpha ჯგუფის თანადამაარსებლის შვილები იყვნენ. ისინი მე-18 ადგილზე გადავიდნენ, ვინაიდან გასული წლის რეიტინგის შედგენიდან მოყოლებული მას ტყუპი ქალიშვილი შეეძინა და მისი ქონება ახლა უფრო მეტ ნაწილად იყოფა. რეიტინგის შედგენისას არ ყოფილა გათვალისწინებული საქორწინო წილები და თავად რეიტინგში მოხვედრილი ზოგიერთი პირის განცხადება, რომ ისინი არ აპირებენ მთლიანი ქონების შვილებისათვის გადაცემას, ვინაიდან თანხას ქველმოქმედებას მოახმარენ. ასია ზოგს მემკვიდრეობა რჩება, ზოგს ადრეულ ასაკში წარმატების მიღწევის შესაძლებლობა აქვს. აი მაგალითად Facebook-ის დამაარსებელი და აღმასრულებელი დირექტორი მარკ ზუკერბერგი, რომელიც 35 წლის არის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანი გახლავთ, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებმაც წარმატებას ცოტა გვიან მიაღწიეს. მაგალითად, გარი ჰეივინმა კომპანია Carver's Fitness-მა 1992 წელს დაარსებულმა, რომელიც 40 წლისამ დაარსა, გაუჩინა იდეა, რომ გაეკეთებინა სპორტული დარბაზი მხოლოდ ქალბატონებისათვის, რაც ძალიან მალე გახდა პოპულარული და 2006 წლისათვის მას უკვე 10,000-მდე სპორტული დარბაზი ჰქონდა. მან შესაბამისად მოუტანა წარმატება და ძალიან ბევრი ფულიც. რობინ ჩეისი წლების განმავლობაში იყო კონსულტანტი და მისი ცხოვრება არაფრით გამოირჩეოდა სხვებისაგან. სამაგიეროდ 2000 წელს მან 42 წლის ასაკში შექმნა კომპანია Zipcar-ი, რომელიც მობილური აპლიკაციის მეშვეობით მანქანებს აქირავებს და კომპანია იმდენად გაიზარდა, რომ 2011 წლისათვის მილიარდ 200 მილიონი ამერიკული დოლარის მფლობელი გახდა. რეი კროკი წლების განმავლობაში მუშაობდა ქაღალდის ჭიქების გამყიდველად და პიანისტად და 52 წლის ასაკში ის ძმებს დიქსა და მაქს შეხვდა.
ითვლება, ახლა წამოწყობილი ჰქონდათ მათ McDonald's-ის ბიზნესი და სჭირდებოდათ ფინანსები მის გასაფართოებლად. კროკმა ეს პოტენციალი დაინახა, სწრაფი კვების ობიექტები ჰქონდა თავად რესტორანს და დღესდღეობით მისი კომპანია ჯამში 36,000 რესტორანს აერთიანებს მსოფლიოს მასშტაბით და ყოველწლიურად 70 მილიონი ადამიანი სტუმრობს. კიდევ ერთი, ვინც დღევანდელ დილის პროლოგში ხვდება, ეს არის საფრა კაცი, ახლა დაარსებული კომპიუტერული ტექნოლოგიების კორპორაცია Oracle-ის 39 წლის ასაკში შეუერთდა ის და წლების განმავლობაში მის განვითარებაზე იმუშავა. მოგვიანებით ის კომპანიის თანადირექტორიც გახდა და 2017 წლის მონაცემით კაცი აღმოჩნდა პირველი ქალი, რომელიც წლიური შემოსავლით 40 მილიონ ამერიკულ დოლარს აგროვებდა. კიდევ უფრო მეტსაც. იაპონელმა მომოფუკუმ მანდომ 1958 წელს 48 წლის ასაკში მარილის წარმოებული კომპანია დაარსა და მოგვიანებით მას გაუჩნდა იდეა, რომ შეექმნა კომპანია, რომელიც იაპდა ყოველთვის ხელმისაწვდომ საკვებს დაამზადებდა და შესაბამისად დაარსა Nissin Foods-ი. აღსანიშნავია, რომ მეორე მსოფლიო ომის შედეგად ჩემჩულობის პირას მყოფ მოსახლეობაში მის მიერ შეთავაზებული პროდუქტი მალევე გახდა პოპულარული და ხშირად გაყიდვადიც. ტიმ და ნინა ზაგატები ერთმანეთს 1966 წელს იელის სამართლის სკოლაში შეხვდნენ, დაქორწინების შემდეგ კი ნიუ-იორკში გადასახლდნენ და კორპორატიულ მოსამართლეებად მუშაობდნენ. გარკვეული პერიოდის შემდეგ ისინი პარიზში გადავიდნენ საცხოვრებლად, სადაც ხშირად სტუმრობდნენ სხვადასხვა რესტორნებსა თუ კაფეებს და ერთი უჩვეულო ჰობი ჰქონდათ. ისინი თითოეული რესტორნის მონაცემებს იმახსოვრებდნენ და ინიშნავდნენ მათ კარგს და ცუდ მხარეებს. მოგვიანებით, როდესაც 40 წელს გადასცდნენ, მიხვდნენ, რომ შეგროვებული უზარმაზარი მასალა შეეძლოთ მათ სასიკეთოდ გამოეყენებინათ და შექმნეს ზოგად სარვი. აღსანიშნავია, რომ მათ მიერ შექმნილი სისტემა ტურისტებს უადვილებდა მათთვის შესაფერისი კვების ობიექტების მოძებნას და საკმაოდ წარმატებული ბიზნესით შედგა. 2011 წელს Google-მა მათი კომპანია იყიდა, რითაც ზაგატები მილიონერები გახდნენ. ჯეკ ვილმა კომპანია Rockmount Ranch-ის 1946 წელს 45 წლის ასაკში დაარსეს. ეს კომპანია კობოის სამოს ამზადებს და თავისი განსხვავებული და თავისებური დიზაინით საკმაოდ მალე გახდა პოპულარულიც. დღევანდელი ვესტერნული სტილის სამოსზე ძალიან დიდი არის სხვათა შორის მათ მიერ შექმნილი მოდელების გავლენა. ველი კომპანიის დირექტორი 2008 წლამდე იყო და ის 107 წლის გარდაიცვალა. ლინდა ვეინმანი წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა კომპიუტერულ მაღაზიაში. 1995 წელს 40 წლის ასაკში მან მეუღლესთან ერთად შექმნა ვებგვერდი linda.com, რომელიც კომპიუტერული გაკვეთილების ონლაინ ბიბლიოთეკას წარმოადგენს და რომელზეც თომაც ნებისმიერ მსურველს აქვს გარკვეული თანხის გადახდის შემთხვევაში. 2015 წელს კი მათი კომპანია LinkedIn-მა შეიძინა და ამისთვის გადაიხადა $1.5 მილიარდი. სემ ვოლტონი კიდევ ერთი ადამიანია, ვინც დღევანდელ ამ ჩამონათვალში ხვდება და ის 44 წლის იყო, როდესაც 1952 წელს პირველი Walmart-ის მაღაზია გახსნა, რომელსაც Walmart Discount City დაარქვა. მოგვიანებით კომპანია გაფართოვდა და მთელი ქვეყნის მასშტაბით უზარმაზარი მაღაზიათა ქსელი გახსნა. დღეს 11,368 მაღაზიას აერთიანებს და ყოველწლიურად მისი მოგება $500 მილიონ შეადგენს. ვოლი ბლუმი 57 წლამდე სუპერმარკეტში მუშაობდა და როგორც თავად ამბობს, საკუთარი ბიზნესის დასაწყებად არც დრო და არც ფული არ ქონია, მეგობრის დახმარებით კი დაარსა კომპანია Denal Flavors-ი, რომელიც ნაყინს აწარმოებს. მის მიერ წარმოებული ნაყინი კი მალევე გახდა პოპულარული და მის შემქმნელს საკმაოდ დიდი წარმატებაც მოუტანა. მოკლედ, არაზრუს არაფერი გვიან არ არის, ეს მხოლოდ ამისთვის მინდოდა თქვენთვის მომეყოლა. ახლა კი ისევ ქართულ რეალობას უნდა დავუბრუნდეთ, სადაც 2018 წელს საქართველოს მოსახლეობის საშუალო თვიური შემოსავლების მოცულობა $1.187 მილიონი შეადგინა და 2017 წლის იმავე მაჩვენებელს 9% გადააჭარბა. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით საშუალო თვიური შემოსავლების მოცულობა ერთ შინამეურნეობაზე დაახლოებით 1123 ლარია, ხოლო ერთ სულზე 318 ლარი და 30 თეთრი. 2018 წელს ფულადი შემოსავლებისა და ტრანსფერების სტრუქტურაში მნიშვნელოვანი წილი დაქირავებული შრომიდან მიღებულ შემოსავლებს უჭირავს და ასევე შემოსავლებს თვით დასაქმებულებიდან პროცენტულად ეს დაახლოებით 11.4%-ია. გარდა ამისა, სტრუქტურაში მნიშვნელოვანი წილით არის წარმოდგენილი პენსიები, სტიპენდიები, დახმარებები და საჩუქრად მიღებული ფული. რაც შეეხება ხარჯებს, გამოკვლევის შედეგების თანახმად საშუალო თვიური ხარჯების მოცულობა ერთ შინამეურნეობაზე 1102 ლარია, ხოლო ერთ სულზე
312 ლარი და 20 თეთრი. 2018 წლის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, სამომხმარებლო ფულადი ხარჯების სტრუქტურაში მნიშვნელოვანი წილი უჭირავს სურსათზე, სასმელზე და თამბაქოზე გაწეულ ხარჯებს. და კიდევ ერთი განახლებული ინფორმაცია, რომელიც ხოთაშორის ამ მიღებული თანხის დასაგროვებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა ახალი რიცხვები და ამ წლის აპრილში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ ამ ინფორმაციის თანახმად 64 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 4 მილიონი ლარით, ანუ 7%-ით მეტია 2018 წლის აპრილის მაჩვენებელზე. აპრილში მოგების გადასახადის სახით ბანკებმა ბიუჯეტში 9 მილიონი ლარი შეიტანეს, ბანკების შემოსავლობამ კი ჯამში 358 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 284 მილიონი ლარი იყო საპროცენტო შემოსავლები, 74 მილიონი კი არა საპროცენტო შემოსავლებს წარმოადგენდა. 4 თვის ჯამში იანვარ-აპრილში ბანკების მოგება 263 მილიონი ლარია და 2018 წლის იანვარ-აპრილის მოგებაზე 31 მილიონი ლარით, ანუ 11%-ით ნაკლებია. მთელი გასული კვირა დიდად სავალუტო ბაზარს არ გაუნებიურებივართ კარგი ამბებით და კვირაც ისე დასრულდა, რომ ლარმა პოზიციების გამყარება ვერც ერთი მიათედი ან მიასედი პუნქტით დოლართან მიმართებით ვერ შეძლო. საერთაშორისო ბაზარზე კი პარასკევისათვის მყარად დადგა ფიუჩერსები, ამ შემთხვევაში ნავთობის ბაზარზე ხუთშაბათის კატასტროფული ვარდნის შემდეგ ძალები მოიკრიბა და პარასკევს პლუსშიც გავიდა. რა გავლენას იქონიებს ადგილობრივ ნავთობის ბაზარზე? ამას ლევან თაღიაშვილი ტრადიციულად არ გამოგვატოვინებს და დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით სიახლეებზე სასაუბროდ უკვე მომზადებული დილის ეთერში რამდენიმე წუთში შემოგვერდება, თუმცა ლევანი ვიდრე ფასებს გაგვეცნობს და დარწმუნებულია, რომ მას განსაკუთრებით ელოდება მაყურებელი, ამ დარწმუნების მიზეზებზე კი ძალიან მოკლედ უნდა გითხრათ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაკვეთით ჩატარებულ სოციოლოგიურ კვლევაში ძალიან საინტერესო მიგნებებია. მათ შორის ამ კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოს მოსახლეობის 46% ავტომობილს ფლობს და საწვავის არჩევის დროს მომხმარებელი ყველაზე დიდ ყურადღებას ჯერ ფასს აქცევს, შემდეგ კი უკვე ხარისხს. კვლევის მიხედვით ბოლო 5 წელიწადში ნავთობის მსოფლიო ფასი 48%-ით არის შემცირებული, თუმცა საწვავი არ გაიაფრდა იმის გამო, რომ ლარი დოლარის მიმართ 53%-ით გაუფასურდა და საწვავზე აქციზის გადასახადი გაიზარდა. ქვეყანაში იმპორტირებული საწვავის 83% მოდის 4 ძირითად ქვეყანაზე, ეს არის რუსეთი, რუმინეთი, აზერბაიჯანი და თურქმენეთი. და 2014 წლის შემდეგ რუსეთიდან შემოტანილი საწვავის წილი 5-დან 27%-მდეა გაზრდილი. 2014-18 წლებში კი ყველაზე იაფი აზერბაიჯანიდან იმპორტირებული საწვავი იყო, ხოლო საავტომობილო საწვავით საცალო ვაჭრობაში 10,050 ადამიანია დასაქმებული. ახლა კი ნამდვილად იზრუა, რომ ლევანმა თაღიაშვილმა ყველაზე საყურადღებო და მნიშვნელოვანი ნავთობის ბაზრის მიმოხილვა გაგვეცნოს, როგორც აღმოჩნდა, ავტომობილის მფლობელები სწორედ ამ ინფორმაციას ელოდებიან და ამ ინფორმაციას ლევანი აუცილებლად მოგვაწვდის. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, არა მიესალმებით ჩვენ მაყურებელს. რამდენიმე დღის წინ მაყურებელს უკვე ვესაუბრეთ ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომის გამო ბირჟების ინდექსების დაცემაზე, რომელსაც ცხადია ნავთობიც მიჰყვა. ახლა უფრო კონკრეტულად განვიხილოთ, თუ რამდენი დაეცა ნიუ-იორკსა და ლონდონში ნავთობის ფასი. 20 მაისს ნიუ-იორკში 1 ბარელი ნავთობის ღირებულება 63 დოლარი და 10 ცენტი იყო. თუმცა მას შემდეგ, რაც სავაჭრო ომის მოლაპარაკებები უკვე მერამდენე ჩიხში შევიდა, ის 58 დოლარამდე გაუფასურდა. კლებამ ერთი კვირის განმავლობაში დაახლოებით 5 დოლარი შეადგინა. ლონდონში, სადაც უფრო მაღალი ხარისხის საწვავი ვაჭრება, როგორც ეკრანზე ჩანს, ვარდნამ აქაც 5 დოლარი შეადგინა და ბოლო მონაცემებით 1 ბარელი ნავთობის ფასი 58 დოლარი და 68 დოლარი და 69 ცენტია. რაც შეეხება მიზეზებს, მას შემდეგ, რაც ტრამპსა და სი ძინპინს შორის მოლაპარაკებები ჩიხში შევიდა, ზოგიერთმა ექსპერტმა ივარაუდა, რომ ვითარება შესაძლოა 2035 წლამდეც კი არ გამოსწორდეს. ბირჟები ამ ყველაფერს ცხადია უარყოფითად შეხვდნენ, დაეცა აზიის ინდექსები, რასაც ევროპა და ამერიკაც მიჰყვა. ასეთ პერიოდში ცხადია გლობალურ ეკონომიკას საფრთხე ემუქრება, ადამიანები კარგავენ მილიარდობით დოლარს, შედეგად კი ვიღებთ ნაკლებ მოხმარებას და ნაკლებ მოთხოვნას. მიწოდება მოთხოვნა კი ნედლი ნავთობის ფასის განსაზღვრისას ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია და შედეგიც სახეზეა. დიდი ალბათობით ამ თემაზე საუბარი რამდენიმე კვირის განმავლობაში მოგვიწევს და შესაძლოა ნავთობის ფასმა სერიოზული რყევები მომავალ კვირებშიც განიცადოს. რა ხდება ამ დროს საქართველოში? ნავთობი გაიაფრდა, თუმცა მოგეხსენებათ, ეგრეთ წოდებული შავი
ამბობი ოქრო იმპორტირებული საქონელია და მას დოლარში ვყიდულობთ. შესაბამისად, ჩვენს ქვეყანაში ბენზინი არათუ გაიაფთა, არამედ გაძვირდა 5-დან 3 წამყვან ნავთობკომპანიაში. როგორც ეკრანზე ხედავთ, ყველაზე მეტად ლუკოილში გაძვირდა ბენზინი, რადგან მათ გასულ 2 კვირაში, როდესაც ფასები ყველგან მაღლა წავიდა, მათ არ მოუმატებიათ. ამჯერად კი ზრდა პრემიუმის ტიპის საწვავზე 10 თეთრი იყო, რეგულარზე კი 5 თეთრი, ასევე 5 თეთრით გაიზარდა ბენზინის ღირებულება რომპეტროლში და გალფში. ვისოლსა და სოკარში კი არ შეცვლილა. ყველაზე იაფად პრემიუმის საწვავის ყიდვა გალფში შეგეძლებათ 2 ლარად და 46 თეთრად, რეგულარის კი სოკარში 2 ლარად და 38 თეთრად. მადლობა ლევან, შენ და იაპონიის მეგობრობის გათვალისწინებით დარწმუნებული ვარ, რომ ტოჩინოშინის წარმატებები არ გამოგრჩებოდა, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, რომ კიდევ ერთი წარმატებული ქართველი სპორტსმენის ამბავს პირველად ახლა არ მოისმენ. მოკლედ, ქართველი ნიჩბოსანი ზაზა ნადირაძე მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. ქართველმა სპორტსმენმა პოლონეთში გამართული მსოფლიო თასის პირველი ეტაპის ფინალში 200 მეტრიან დისტანციაზე საუკეთესო მაჩვენებლები დააფიქსირა და შესაბამისად ლიდერობაც არავის დაუთმო. ვიდრე ქართველი სპორტსმენები სიმაღლეების მიკროდნენ დამოუკიდებლობის დღის მზადებაში მყოფ ბათუმში მიმდინარე მშენებლობიდან სამშენებლო მასალებმა გადაწყვიტეს ფრენა. ბათუმელების ინფორმაციით დაზიანდა მშენებლობასთან მდგომი მანქანები და შემთხვევის ადგილზე საჭირო გახდა საპატრულო პოლიციის მხრიდან დროებით ქუჩების გადაკეთვაც და სამაშველო სამსახურების მობილიზებაც. მშენებარე კორპუსიდან გადმოვარდნელი მასალების გამო არავინ დაშავებულა, გარდა ავტომობილებისა და მათმა რაოდენობამ, ჯამში დაზიანებული ავტომობილების რაოდენობამ 4 შეადგინა. რა უფრო დიდი ქარიშხალი იქნებოდა ბათუმში ეს მოვლენა რუსული დროშების გამოჩენა შეგვიძლია დაუკავშიროთ, მაგრამ გუშინ ნამდვილად ქარიშხალი იყო ამ მსვლელობის გამო. დამოუკიდებლობის დღესაც სიმშვიდე არ ყოფილა ნამდვილად და ამ დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავი ღონისძიების პარალელურად ცენტრალურ ქუჩებზე გუშინ რუსული სიმბოლიკა გამოჩნდა. რუსეთის დროშებით და ტრანსპარანტებით წარწერით რაშა იმ მსვლელობის შემადგენელი გახდა, რომელიც როსტოვიდან ჩამოსულმა ანსამბლმა გამართა და რომელიც ბათუმში სხვა ანსამბლთან ერთად ფესტივალის ფარგლებში იმყოფებოდა. მოკლედ, ფესტივალი, რომელშიც როსტოვის ანსამბლი მონაწილეობდა, აჭარის განათლების სამინისტროს მიერ იყო ორგანიზებული და შესაბამისი პასუხისმგებლობაც მათ დაეკისრათ. ამ მოვლენის შემდეგ აჭარის განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გუშინ თანამდებობას დაემშვიდება. რთულია იმის გაგება, რანაირად შეიძლება განათლების მინისტრს პრობლემა ამ მსვლელობაში და ზოგადად ოკუპანტი ქვეყნის დროშების ფრიალში ვერ დაენახან. საერთოდ როგორ შეიძლება ამაზე როგორც ჩვეულებრივ ამბავზე ისე ეკრა, მაგრამ ფაქტის სახეზე არის და იმედი არც არასდროს გამეორდება მსგავსი და რუსეთის დროშა საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის ოკუპირებულ ნაწილზეც მალე ვეღარ ვიხილავთ. მათ კი წარმატებები მინდა უსურვოთ. კონკურსის შედეგებსაც დავალდებით, თუმცა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ ტურიზმის ოსკარად წოდებულ ტიტულს აჭარის დედაქალაქი ძალიან მალე დაისაკუთრებს და ეს მსოფლიო მასშტაბით მნიშვნელოვანი ამბავი იქნება. ბათუმი გახდება ევროპაში ყველაზე მზარდი ტურისტული ქალაქიც. თორნიკე რიჟვაძემ ბიზნეს სექტორთან შეხვედრაზე აჭარის ტურისტულ პოტენციალზე კიდევ ერთხელ ისაუბრა და მათ შორის ის შემოსავლებიც დაითვალა, რომელიც ამ რეგიონმა მიიღო. ის ამბობს, რომ ამ წლის 5 თვეში სექტორიდან მიღებულ შემოსავლებმა $1 მილიარდ გადააჭარბა. მოკლედ, მეტი შემოსავლები აჭარას, ტურიზმს და მთელ ქვეყანას, რომლის მთავარი ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების წარდგენის დროც არის საქმიანი დილის ეთერში და ვიწყებთ. საქართველოში 2018 წელს განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 34.9%-ით არის შემცირებული. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების თაობაზე მომზადებული დოკუმენტი ბიუროს სხდომას დღეს წარედგინება. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით, საინვესტიციო პროექტების მნიშვნელოვანი ნაწილს ათვისების დაბალი მაჩვენებლები უფიქსირდებათ. წყალტუბოში კი შესაძლოა 5 ყოფილი სანატორიუმის პრივატიზება მოხდეს. წინასწარი მონაცემებით 2018 წელს ქვეყანაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 34.9%-ით შემცირდა და $1.222 მილიონ შეადგინა. ამასთან დაკავშირებით 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების თაობაზე მომზადებულ დოკუმენტში აღნიშნული და იქ წერია, რომ შემცირების გამომწვევ ძირითად მიზეზებს შორის მაგისტრალური გასადენის მშენებლობის პროექტის დასრულება სახელდება, მათ შორის რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს
საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში, ასევე არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტორის მიმართ ვალდებულებების შემცირება. რაც შეეხება ინვესტორებს, დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიხედვით უმსხვილესი ინვესტორ ქვეყნებს აზერბაიჯანი, გაერთიანებული სამეფო და ნიდერლანდები წარმოადგენენ. დოკუმენტში წერია, რომ ყველაზე დიდი უცხოური ინვესტიციები საფინანსო სექტორში, ტრანსპორტის და ენერგეტიკის მიმართულებით არის განხორციელებული. 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების თაობაზე მომზადებული დოკუმენტი ბიუროს ხდომას დღეს უნდა წარუდგინონ. ამავე დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2018 წელს საქართველოში ყველაზე მეტი ფულადი გზავნილი რუსეთის ფედერაციიდან განხორციელდა საქართველოში. გზავნილების შესახებ საუბარი არის 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების თაობაზე მომზადებულ დოკუმენტში და ის დღეს იქნება საჯარო ფართო საზოგადოებისათვის. აღნიშნულია მასში, რომ წმინდა ფულადი გზავნილები წინა წელთან შედარებით 14.7%-ით გაიზარდა და 1.350 მილიონამდე დოლარი შეადგინა. რაც შეეხება ფულადი გზავნილების მოცულობას ქვეყნების მიხედვით, აქ ლიდერობას რუსეთი ინარჩუნებს, ამავე ჩამონათვალშია იტალია, საბერძნეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი და ასე შემდეგ. თურქეთიც ამავე ჩამონათვალში ხვდება, ესპანეთი, გერმანია და დანარჩენი ქვეყნები ჯამურად 39.1%-ით. 2018 წელს კი საქართველოს ყველაზე მეტი ტურისტი ჯამში აზერბაიჯანიდან სტუმრობდა. ტურიზმის სტატისტიკაში საუბარია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით მომზადებულ დოკუმენტში უпростоრად საუბარი არის, რომ სწორედ ეს მონაცემები არის გასული წლის შეჯამებაში გამოვლენილი. დოკუმენტში ისიც აღნიშნულია, რომ გასულ წელს საქართველოს 8.326.000 ვიზიტორი ეწვია, რაც წინა წლის იგივე მონაცემს 10.2%-ით აღემატება, რადგან 2017 წლის მონაცემებით ვიზიტორების რაოდენობა 7.555.000 შეადგენდა. რაც შეეხება ქვეყნების მიხედვით ვიზიტორებს, ამ შემთხვევაში ლიდერი, როგორც გითხარით, აზერბაიჯანია 6.6%-ით, მას სომხეთი მოჰყვება, შემდეგია რუსეთი, თურქეთი, ევროკავშირიდან ჯამში შემოვიდა 34.4% საერთო ვიზიტორების რაოდენობისა და დანარჩენი ქვეყნების წილი თითქმის 14%-იანია. ამავე დოკუმენტში ნათქვამი არის, რომ ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 3.222 მილიონი დოლარი შეადგინა და 19.1%-ით მეტია ეს გასული წლის მაჩვენებელზე. საქართველოს ენერგეტიკული ბაზრის რეფორმა და მათ შორის განპროექტი ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ, რომლის განხილვაც საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობს, მიმართულია მომხმარებლის დასაცავ და ტარიფების ზრდას არ გამოიწვევს. ეს აღნიშნული არის ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში, სადაც განმარტავენ, რომ რეფორმის შედეგად ჩამოყალიბდება კონკურენტული ბაზარი, მნიშვნელოვნად გაიზრდება მიწოდების უსაფრთხოება, მომხმარებელს კი შესაძლებლობა ექნება ელექტროენერგია კონკურენტულ ფასად იმ მომწოდებლისაგან შეიძინოს, რომელიც მას ყველაზე უკეთეს პირობას და მომსახურებას შესთავაზებს. გარდა ამისა, რეფორმა შესაძლებლობას მისცემს მთავრობას განსაზღვროს მომხმარებელთა ის კატეგორია, რომელიც სატარიფო რეგულირებას დაექვემდებარება და მიმართოს იაფი ენერგია პირველ რიგში სწორედ ამ კატეგორიის მომხმარებელთა მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად. რაც შეეხება რეფორმის კიდევ ერთ სიახლეს, რომელიც ითვალისწინებს მიწოდებისა და განაწილების საქმიანობების გამიჯვნას, ის მიმართული არის ენერგეტიკულ ბაზარზე კონკურენციის გასაზრდელად და ვერც ეს გარემოება გახდება მომსახურების ტარიფის ზრდის გამომწვევი, აღნიშნავს ეკონომიკის სამინისტრო მათ მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ესკოს გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი წარადგინა. ზაზა დვალიშვილი ესკოს ყოფილ გენერალურ დირექტორს ვახტანგ ამბოკაძეს ჩაანაცვლებს. ის კი თავად ახალ ასპარეზზე კერძო სექტორში ინაცვლებს. დვალიშვილის სახით ესკოს გამოცდილი კომპეტენტური ხელმძღვანელი ეყოლება ელექტროენერგეტიკული ბაზრის რეფორმის დარეგულირების რთულ და საინტერესო პერიოდში ესკოსგან კვლავ ველით წარმატებულ ფუნქციონირებას და თანამშრომლობას ამბობს ნათია თურნავა წარდგენისას.
პარლამენტში ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების პროექტის ხელახალ განხილვას იწყებენ, რომელიც 3 მაისს პლენარულ სხდომაზეა ჩანიშნული. უმრავლესობას 3 მაისს ჩაუვარდა უпростоრად შემთხვევითი უყურადღებობის გამო მოკები აერიათ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტი კი 27 მაისს სხდომაზე უმრავლესობის წევრების მიერ ინიცირებულ პროექტს განიხილავს, რომლის გათვალისწინებითაც თბილისში მეორადი საბურავების ჯართის ამტვერებადი ნივთიერებების განთავსებისა და რეალიზაციის წესების დარღვევაზე ადმინისტრაციული სანქციები წესდება. სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილ ცვლილებას პირველი მოსმენით ეყარა კენჭი მიმდინარეთვის პირველ რიცხვებში, თუმცა მაშინ სხდომათა დარბაზში არსებული გაუგებრობის გამო მისი მხარდაჭერა საკმარისი ხმების რაოდენობა ვერ დაფიქსირდა. კომპანიას, რომელიც მაღაროელებს საკვებით ამარაგებდა, ჯორჯია მანგანეზმა ხელშეკრულება შეუწყვიტა. შპს სალეს დამფუძნებელი ამბობს, რომ მანგანეს 100,000 ლარამდე დავალიანება აქვს, შესაბამისად სამართლებრივი დავის დაწყება იგეგმება. ირმა გაფრინდაშვილი აღნიშნავს, რომ 3 წლის განმავლობაში ვახტურ რეჟიმზე მყოფ მაღაროელებს ამარაგებდა საკვებით. აპრილში კი კომპანიის შეთავაზებით ყველა მაღაროში მშრალი ულუფებით მომარაგება დაიწყო და ამბობს, რომ ადმინისტრაციას მისთვის შენიშვნა არასდროს მიუწია. იცოდა, რომ კვება არასათანადო იყო, რადგან ერთი მაღაროელისათვის 1 ლარი და 80 თეთრი იხარჯებოდა, თუმცა თანხის გაზრდაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, აღნიშნავს კომპანიის წარმომადგენელი. თავის მხრივ, ჯორჯიან მანგანეზის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, სალესთან ხელშეკრულების შეწყვეტის პროცედურა უკვე დაწყებულია და ამავე დროს ირაკლი პეტრიაშვილი ვერ აკონკრეტებს, რა შენიშვნები აქვს კომპანიას საკვების მომარაგებელთან. ის აღნიშნავს, რომ გადაწყვეტილება გაფიცულების მოთხოვნით არის მიღებული. მისივე განმარტებით, რუსეთის ეროვნული სააგენტო რეგულარულად ამოწმებდა და არც მათ ქონიათ შენიშვნა კომპანიის მიერ მოწოდებულ პროდუქტთან. სომხეთსა და ჩინეთს შორის უვიზო რეჟიმი ამოქმედდა უვიზო მიმოსვლის შესახებ ხელშეკრულების გაფორმების საკითხი მთავრობის სხდომაზე. სომხეთის ხელისუფლებამ უკვე დაამტკიცა და როგორც სომხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში განმარტავენ შეთანხმებას სომხეთსა და ჩინეთის მოქალაქეებს მისცემს საშუალებას, რომ ორ ქვეყანაში სტუმრობისას 180 დღიან პერიოდში 3 თვე ან 90 დღე უვიზო რეჟიმით ისარგებლონ. ახლა უნდა მოგიყვეთ ბიზნესზე, რომელიც სარესტორნო ბიზნესში 2010 წლიდან არის. ეს რესტორანი პელაგონია. ბიზნესის წარმატებით ფუნქციონირება მეორე ქსელში კიდევ ერთი დაწესებულების დამატებაც განაპირობა და რესტორანი კონკურენტულ გარემოში ქსელის 2 ოფიციალური წარმომადგენლობით არის ბაზარზე. ბიზნესის და ზოგადად ამ სფეროს უფრო მეტად განვითარებისათვის კი პელაგონის ხელმძღვანელობას დიდი გეგმები აქვს, საკმაოდ ჩორს მიმავალი. ისინი მოლაპარაკებებს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და თბილისის მერიასთან მართავენ. დანარჩენს უკვე სიუჟეტიდან შეიტყობთ. საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე კონკურენტულ გარემოში, რომელშიც სარესტორნო ბიზნესია, ორი ქსელით წარმოდგენილი რესტორანი პელაგონი თავს ბევრი უპირატესობით იმკვიდრებს. რესტორანი პელაგონი საბურთალოზე ერთ-ერთია ქსელიდან, სადაც სტუმრებს ქართულ სამზარეულოსთან ერთად ევროპულსაც სთავაზობს. რესტორანს ერთდროულად 250-ზე მეტი ადამიანის მასპინძლობა შეუძლია, სადაც სტუმრები კერძებს მაღალი დონის სერვისის პირობებში და სასიამოვნო გარემოში დააგემოვნებენ. პელაგონს აქვს მთავარი დარბაზი, მყუდრო აპარტამენტი და გათბობა გაგრილების სისტემით აღჭურვილი ღია ტერასა. რესტორნების ქსელი პელაგონი ქართულ ბაზარზე უკვე 10 წელია ფუნქციონირებს. წარმატებულმა სტარტმა განაპირობა ის, რომ დღეის მდგომარეობით ჩვენ 2 ფილიალი შემოვიფაგრებით. ერთი ფილიალი, რომელიც მდებარეობს თინსქუჩა 14 ნომერში, რომელსაც აერთიანებს ეთნო დარბაზი, კლასიკური დარბაზი, ცენტრალური დარბაზი და მყუდრო ეზო. ასევე შესაძლებელია ნებისმიერი სახის ღონისძიებების, ქორწილების, ბანკეტების და სხვადასხვა სახის ივენთების მოწყობა აღნიშნულ მისამართზე. ასევე ჩვენი მეორე ფილიალი, რომელიც მდებარეობს საბურთალოზე, გამოირჩევა იმით, რომ ზაფხულის მოახლოებასთან ერთად გვაქვს გარე ვერანდა, რომელიც აღჭურვილია გაგრილების სისტემით. შესაბამისად, გვაქვს ცენტრალური დარბაზი, სადაც შესაძლებელია ნებისმიერი სახის ღონისძიებების დაგეგმარება და ნებისმიერი სახის კორპორატიული შეხვედრები. გარდა ამისა, გვაქვს ლაუნჯი. ლაუნჯში შესაძლებელია ასევე საქმიანი, მეგობრული და სხვადასხვა სახის შეხვედრების განხორციელება.
სტერეოტიპი, რომ გართობა მხოლოდ ცენტრალურ უბნებში შეგვიძლია, რესტორანმა პელაგონმა დაარღვია და ამის კარგი მაგალითი ქსნის ქუჩაზე მდებარე რესტორნის მეორე ქსელია. არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ კარგი მუსიკის მოსმენა გინდათ ევროპული სამზარეულოს დაგემოვნება თუ კარაოკეს სცენაზე მუსიკალური შესაძლებლობების გამოცდა. პელაგონი მზადაა ყველანაირი გემოვნების ადამიანს გაუღოს კარი. სადა ფერებში მოწყობილი დიზაინი, ეთნოკუთხე, სიმწვანე და ლამაზი ინვენტარით ყველაზე პრეტენზიულ სტუმრებსაც არ დატოვებს გულგრილს. ამასთან რესტორან პელაგონს ბიზნესის კიდევ უფრო მეტად განვითარებისთვის და ამ სფეროს უკეთ წარმოჩენისთვის გეგმებიც ამბიციური აქვთ. ბრენდი პელაგონისთვის მთავარია ბაზრის განვითარება, სწორედ ამიტომ ჩვენ გეგმავთ სხვადასხვა აქტივობას და ერთ-ერთი იქნება სარესტორნო ფესტივალი, რომელიც ანალოგი არ ჩატარებულა საქართველოში და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ასევე თბილისის მერიასთან და გვინდა ჩამოვიყვანოთ სხვადასხვა უცხოელი სპეციალისტები, ამ კუთხით გურმანები, შეფზარებლები და ასე შემდეგ, სომელიები, რომლებიც ჩაატარებენ სხვადასხვა ტრენინგებს, ასევე მასტერკლასებს და ეს მოგცემ საშუალებას იმას რომ კიდევ ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ, მთლიანად საქართველოში ეს კულტურა წინ წავწიოთ. როცა საუბარია ბრენდ პელაგონზე, ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ, რომ აქ თითოეული ინგრედიენტი, თითოეული პროდუქტი არის ჯანსაღი და ეკოლოგიურად სუფთა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი მომხმარებლები, რომლებიც ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდევენ და მათთვის კი მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეული კალორია, რომელსაც ისინი იღებენ, იყოს დათვლილი და იყოს ჯანსაღი, სწორედ ამიტომ ჩვენ ვაპირებთ ფიტნეს მენიუს დამატებას, რომელიც იქნება სპეციალურად დიეტოლოგის მიერ შედგენილი და ასევე ჩვენ მივაწვდით ამ ყველაფერს ჩვენი უფასო მიტანის სერვისის საშუალებით ყველა მომხმარებელს, ანუ არ იქნება აუცილებელი აქ გვესტუმროთ. რესტორანი პელაგონი ბაზარზე ორი ქსელით არის წარმოდგენილი, ერთი საბურთალოზე, ხოლო მეორე ქსნის ქუჩაზე. კორპორატიული დაბადების დღის წვეულება თუ საქმიანი შეხვედრა, პელაგონს ყველა პირობა აქვს შექმნილი, რომ ნებისმიერი მსურველისთვის იპოვოს კუთხე, სადაც სასიამოვნოდ გაატარებს დღეს. დღეს საქმიანი დილის ეთერში დაახუნზული იქნება ფასიან ქაღალდებზე სტუმრობაც და ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციაც კაპიტალის ბაზრის განვითარებაზე უნდა ვისაუბროთ ისევ. ლევან თაღიაშვილი გახსნის საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟის მიმოხილვებით ამ თემას დღევანდელ ეთერში, რომელიც კიდევ ერთხელ გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, რა მომზადეთ დღეს ჩვენი მაყურებლისათვის? დღეს საკმაოდ საინტერესო საუბარი გველის ჩვენ სტუმართან, რომელსაც მოგვიანებით აუცილებლად წარგიდგენთ. საფონდო ბირჟა სასახად საბაზრო ეკონომიკის ერთ-ერთი სიმბოლოა, თუმცა საქართველოში ისევე როგორც მთელს მსოფლიოში ფინანსური განათლება დიდი პრობლემაა. ამას ემატება მცირე ბაზარიც, თუმცა ტექნოლოგიების წყალობით სიტუაცია რადიკალურადაა შეცვლილი. მოკლედ, დაგველოდეთ ძალიან საინტერესო თემებით განვაგრძობთ საუბარს, მანამდე კი მიმოხილვით გავაგრძელებთ ჩვენს ჩართვას. ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს დაიდო რამდენიმე მსხვილი გარიგება, რაც სასიხარულოა. ლარში დენომინირებული ფასიანი ქაღალდებიდან გასხვისდა სააქციო საზოგადოება სილკნეტის 1190 ობლიგაცია. თითოეულის ფასი დაახლოებით 1000 ლარი იყო, შესაბამისად როგორც ეკრანზე ხედავთ, გარიგების ღირებულებამ 1.190.000 ლარზე მეტი შეადგინა. რაც შეეხება უცხოურ ვალუტაში განხორციელებულ აქტივობებს, კვლავ M-კვადრატი და საქართველოს სალიზინგო კომპანიაზე უნდა ვისაუბროთ. ჯამში ორივე მათგანის 2000-ზე მეტი ობლიგაცია გასხვისდა, გარიგების ღირებულებამ კი 2.95.000 დოლარი შეადგინა. აქედან 100,000 დოლარი საქართველოს სალიზინგო კომპანიაზე მოდიოდა, დანარჩენი კი M-კვადრატზე. გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. საქართველოს ბანკის 286,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 4.804.000 ფუნტად. მერამდენი კვირა უკვე ზედიზედ გააქტიურებულია ჯორჯია კაპიტალი, რომლის ყველაზე მეტი 634,000 ფასიანი ქაღალდი გასხვისდა. რაც შეეხება TBC ბანკს, მისი 102,000 აქცია გაიყიდა 1.712.000 ფუნტად. დანარჩენს კი გრაფიკზეც ხედავთ. სამწუხაროდ ვერ შეინარჩუნა TBC-მ გასული კვირის საბაზრო კაპიტალიზაცია და რამდენიმე 10 მილიონი დაკარგა. ამჟამად ის ლონდონში 907 მილიონ ფუნტადაა შეფასებული, არადა გახსოვთ რამდენიმე კვირის წინ მისი ფასი 930 მილიონს აჭარბებდა. თუმცა ის კვლავ ინარჩუნებს ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანიის სახელს. საქართველოს ბანკი 829 მილიონი ფუნტი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 360 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 322 მილიონი ფუნტი. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX იანვრის შემდეგ პირველად გაიზარდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ საკმაოდ მცირედით, დაახლოებით 2 პუნქტით და ამჟამად 140 ერთეულისგან შედგება. და ბოლოს საბაზრო კაპიტალიზაცია, რომელიც 30 აპრილის შემდეგ არ შეცვლილა და როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ, ის 1.941 მილიონი ლარია.
მადლობა ლევან, ველოდებით უკვე შენს მიმოხილვას, გაგრძელებას, უბრალოდ მიმოხილვისას სტუმართან ერთად. ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით იქამდე საქმე დილის ეთერში ამინდის პროგნოზის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ დღეს ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სიტყვაც იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 23 გრადუსი იქნება და დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ, ისევე როგორც ბათუმში, სადაც 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ღრუბლეთში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 23 გრადუსი იქნება, ქუთაისში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები და 23 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, ანაკლიაში უმეტესად უნალექო დღე და 22 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 25 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ონში 22 გრადუსი დაფიქსირდება, დღის მეორე ნახევრიდან კი ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ. გორში 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში 25 გრადუსი იქნება, მარნეულსა და რუსთავში 28 გრადუსი დაფიქსირდება და დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ახალციხეში 24 გრადუსი ელოდებიან, აქაც დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ. ბორჯომში 25 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალქალაქში 18 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 15 და თელავში 26, სადაც ასევე დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დღის განმავლობაში. დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი არის ნავარაუდები. აი ასეთი ამინდი არის დღეს 27 მაისს მოსალოდნელი დედაქალაქში და არა მხოლოდ მთელი საქართველოს მასშტაბით. უმეტეს შემთხვევაში დღის მეორე ნახევრიდან წვიმიანი საღამო გველოდება. მოკლედ ამ ყველაფრის მიუხედავად დღე მაინც საქმიანია და რა თქმა უნდა ტელეპრილოზე BMG-სთან ერთად პირველი რეკლამის შემდეგ კი სტუმრებს უმასპინძლებთ. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ოჯახურ შეკრებებს მიზეზი არ სჭირდება. Silk Plus-ი მთელი ოჯახისთვის. Silk TV-ს ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ები და 5 გიგაბაიტი უსწრაფესი მობილური ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silk.net. ყველაფერი კავშირშია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. Harpy, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. გამოიწერე სასურველი ნივთი ამერიკიდან და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია.
თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმემ რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს. 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის ფრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1,221,000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. ჩუდო წარმოგიდგენთ იოგურტის ორ სრულიად განსხვავებულ გემოს. წიფებრო წეული და სურნელოვანი ჟოლო. წვნიანი მანდარინისა და არომატული ჯინჯერის სინთეზი განუმეორებელ შეგრძნებას დაგიტოვებთ. ჩემი საყვარელი ჩუდო. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხმა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიგი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით 840 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. ხელობა, რომლის შენარჩუნებას ისტორიული მნიშვნელობა აქვს. ერმილე მაღრაძის სახელოსნო ახალ თაობას უძველეს ტრადიციას და ცოდნას გადასცემს. ჩვენი გადამღები ჯგუფი გორში მდებარე ტიხრული მინანქრისა და ჭედური ხელოვნების სახელოსნოში შეიხედავს. მუსიკალური ჯგუფი, რომლის რეპერტუარი არა ერთი ან ორი ავტორის, არამედ ყველა წევრის მონაწილეობით იქმნება. მოусმინეთ ბენდს Blue Cat პირველამდე პირდაპირ ეთერში, ცოცხალი შესრულებით. ქართულ-შვედური ფილმის გადამღები ჯგუფი კანიდან დაბრუნდა და ჩვენ ვიცეკვეთ კინოკრიტიკოსთა ყურადღების ცენტრში და ძალიან კარგი ახალი ფილმების რეიტინგის საპატიო ათეულში. ფესტივალის შტაბ-ეშტილებებს პირველამდე ფილმის მსახიობები და პროდიუსერი გაგვიზიარებენ. რა
რა ხდება დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო? საკითხი, რომელიც ისევ გააქტიურდა. საქართველო და აზერბაიჯანი. დელიმიტაცია, დემარკაცია და შეუთანხმებელი საზღვარი. ისტორიული ფაქტები, დოკუმენტები და დღევანდელობა. რა გამოსავალი არსებობს და როგორ გადაწყდება დავით გარეჯის საკითხი? აქტივისტები სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე. ოპოზიცია. აზერბაიჯანმა სახელმწიფომ დაინახა, რომ ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, პატრონი არ ყავს. ეს პრობლემა წინა და წინის წინა ხელისუფლების დროსაც არსებობდა, მაგრამ ასეთ კრიტიკულ ზღვარამდე არასდროს არ მისულა. საპატრიარქო. რითიც შეგვეძლება დავეხმარებით აქ. პრობლემა ალბათ საერთო არის სახელმწიფოსა და ეკლესიისა. საქართველოს მთავრობა. ვერც 1, ვერც 2 და ვერც 3 რაუნდით ეს ვერ გადაწყდება, მაგრამ მთავარია რომ იყოს მზაობა, იყოს პოლიტიკური ნება. ამ კომისიის და ამ მოლაპარაკებების შედეგი უნდა იყოს მისაღები და მისასალმებელი როგორც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობისთვის, ასევე ჩვენი ეკლესიისთვის. საქართველოს პრეზიდენტი. მე ვთვლი რომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მოვალეობა, რომ ამ ქვეყანას მივცეთ მისი სამუდამო საზღვრები, რის გარეშეც ჩვენ ბოლომდე დამკვიდრებული ტერიტორია არ გვექნება და ბოლომდე დამოუკიდებლობა გამყარებული არ იქნება. პირდაპირი ჩართვა ბაქოდან. დღეს დავით გარეჯა. განხილვა ხალხის პოლიტიკის სტუდიაში. ისტორიკოსები, დიპლომატები, ექსპერტები, სასულიერო პირები, აქტივისტები. სახამოს 8-ზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოში ძიძობა სერტიფიცირებას დაექვემდებარება, ამის შესახებ ჩანაწერი ბავშვის უფლებათა კოდექსის კანონპროექტში გაკეთებული, რომლის პირველი მოსმენაც პარლამენტში უკვე შედგა. როგორც პროექტში აღნიშნული, სერტიფიცირებულ მომვლელს უფლება ექნება ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით სოციალური მუშაკისაგან შესაბამისი მხარდაჭერაც მიიღოს. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ სერტიფიცირება ნებაყოფლობითი იქნება. რას გულისხმობს რეგულაცია და რა უპირატესობით ისარგებლებს სერტიფიცირებული ძიძა? მარიამ ადამია გვეტყვის ამას სტუმართან ერთად, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვერდა. მარიამ დილმშვიდობის ანა დოკუმენტის თანახმად ბავშვის მომვლელის იგივე ძიძის ნებაყოფლობითი სერტიფიცირების პროცესს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო გაუწევს ორგანიზებას. ბავშვის უფლებათა კოდექსის პროექტი პარლამენტში 2019 წლის 13 თებერვალს წარადგინეს. შეგახსენებთ, რომ ბავშვის აღმზრდელების საკითხის მოწესრიგებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო წინადადება პარლამენტში გასულ წელსაც შევიდა. წინადადების ავტორი მოქალაქე მაია რობაქიძე იყო. თავად ინიციატივა კი ბავშვის აღმზრდელთა რეესტრის შექმნას გულისხმობდა, თუმცა აღნიშნული საკანონმდებლო წინადადება დაიწუნეს პარლამენტში და აღინიშნეს, რომ საკანონმდებლო ორგანოში ბავშვთა კოდექსის კანონის პროექტის თაობაზე მუშაობდნენ, სადაც მათ შორის ძიძა აღმზრდელის საკითხიც იქნებოდა შეტანილი. რატომ არის მნიშვნელოვანი სერტიფიცირება და რამდენად მოაგვარებს ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებს, იდეის ავტორი და იურისტი მაია რობაქიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილმშვიდობისა. მადლობა სტუმრობისთვის. მთავარი საკითხით დავიწყოთ. რატომ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი, რომ ძიძობა ქვეყანაში გახდეს სერტიფიცირებული და რა პრობლემებს მოაგვარებს, ის თუ მოაგვარებს და დაარეგულირებს იმ ქაოსურ მდგომარეობას, რაც არსებობს ძიძების და აღმზრდელების მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის როგორც საკანონმდებლო წინადადების ავტორისათვის და როგორც ასე ვთქვათ, სამშვილის დედისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო შეიქმნებოდა თუ არა საქართველოში ძიძების სახელმწიფო რეესტრი, ექნებოდა თითოეულ მოქალაქეს თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან მარტივი პროცედურით მიეღო თავის შვილისთვის ძიძა. მოგეხსენებათ, ძიძა სწორედ ის ადამიანია, რომელიც დროის გარკვეულ ნაწილს თუ უფრო მეც არა, ვიდრე დედა და მამა ატარებს ბავშვთან. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძიძას ყველა ის უნარჩვევები სწორად უნდა კონდეს განვითარებული, რაც აუცილებელია, ასე ვთქვათ, ბავშვთან საურთიერთობოდ. აღარაფერს ვამბობ, ვთქვათ, იმ ძალადობის ამსახველ კადრებზე, რომელიც ყოველდღიურად თუ არა პერიოდულობით მაინც გვხვდება
ხდება სოციალურ ქსელებში თუ გადმოიცემა ტელევიზიით და დამეთანხმებით ალბათ რომ თითოეული მათგანი შოკის მომგვრელია ნებისმიერი მშობლისთვის ამის ყურება. და მომდინარე საფრთხის მასშტაბები იმდენად დიდია რომ ვფიქრობ სახელმწიფო დონეზე უნდა იყოს წარმოდგენილი ეს ინსტიტუტი და გარკვეული სტანდარტი უნდა არსებობდეს ძიძასთან დაკავშირებით და აღნიშნული ასე ვთქვათ ეს სტანდარტი და ეს სერტიფიცირებული ძიძა ყველასათვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. რომ ჩავშალოთ, რას გულისხმობს სერტიფიცირებული ძიძა, რა უფლება მოვალეობები ეკისრება მას და რითი იქნება გამორჩეული და განსხვავებული ჩვეულებრივი არასერტიფიცირებული ძიძისგან. მოგახსენებთ, სერტიფიცირება გულისხმობს პირველ რიგში სწავლებას, ასევე გულისხმობს ძიძის პერსონალური მონაცემების შემოწმებას. სერტიფიცირებას სწავლებასთან დაკავშირებით შემუშავებული იქნება სახელმწიფოს მხრიდან ერთიანი სტანდარტი და უკვე ამ ერთიანი სტანდარტის მიხედვით მოხდება ძიძების სერტიფიცირება. ტრენინგები ჩაუტარდება ძიძებს ფსიქოლოგიური კუთხით, ჩაუტარდება სამართლებრივი კუთხით, ასევე პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევის კუთხით, მაგალითად ფსიქოლოგიური ტრენინგი დამოკიდებული იქნება და გათვლილი იქნება იმაზე, რომ მოემზადოს ძიძა ბავშვთან საურთიერთობოდ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. სამართლებრივ ტრენინგში გათვლილი იქნება ის, რომ ძიძას მიეცემა ინფორმაცია, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო კანონმდებლობიდან გამომდინარე იმ ნორმების შესახებ, რომელიც ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა იცოდეს ძიძამ, თუნდაც ბავშვის უფლებების დაცვის კუთხით, თუნდაც საკუთარი უფლებამოსილების კუთხით. ხოლო პირველად სამედიცინო დახმარებაში თავისთავად იგულისხმება ის, რომ თუ ღმერთმა არ დაგვაჭიროს, მაგრამ თუ ბავშვს რაიმე სასწრაფო თქვათ დახმარება დაჭირდა, მას პირველადი უნარჩვევები აუცილებლად უნდა კონდეს გამომუშავებული და ასე ვთქვათ არ უნდა დაიბნეს ძიძა, იმიტომ რომ შეიძლება 1 ან 2 წუთი უკვე გადამწყვეტი იყოს ბავშვის სიცოცხლისთვის. თუმცა ეს არის არ არის სავალდებულო, ანუ უპირატესობითი არის. რატომ უნდა აირჩიონ სერტიფიცირება ძიძებმა? რა უპირატესობითი სარგებლება ისინი გარდა იმისა, რომ მშობლის ნდობას მოიპოვებენ, შეიძლება თუ არა ეს ანაზღაურებას ან სხვა რაიმე პრივილეგიებს? ანაზღაურებას რამდენად შეეხება, ეხლა ამ ეტაპზე ამას უშუალოდ ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ ეს ძიძებისთვისაც ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, დასაქმების კუთხით, რადგანაც ეს ძიძებზე მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან არის ძალიან დიდი და პირველი მშობლისთვის ეს არის ნდობა, ანუ ამოსავალი წერტილი არის ბავშვის უფლებების დაცვა და არის ნდობა და მე ვფიქრობ, რომ ნდობა ეს იმდენად დიდი იქნება ამ რეესტრის და სერტიფიცირებული ძიძების მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ ისევ და ისევ შემოწმებული იქნება მათი პერსონალური მონაცემები და გავლილი ექნებათ გარკვეული სწავლება, ვფიქრობ, მშობლებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ასევე მეორე მხარისთვის, თავად ძიძებისთვის იქნება ეს ძალიან კარგი. იმიტომ რომ ის დისკომფორტი, რომელიც შეიძლება მათ ჰქონდეთ, რომელიც შეიძლება მომდინარეობდეს მშობლის უნდობლობიდან, ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად მოხსნილი ექნებათ ეს დისკომფორტის შეგრძნება. თქვენ ახსენეთ ძალადობის ფაქტები, ასე ხშირია ბავშვთან უხეში მოპყრობის მაგალითებიც, რამდენად დაარეგულირებს ეს აი ამ ფაქტებს, ანუ აი ამ ქაოტურ მდგომარეობას ბაზარზე გადაჭრის თუ არა და რა არის კიდევ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ აი ეს ძიძების სერტიფიცირების გარდა რა მექანიზმები უნდა შემუშავოს სახელმწიფომ, რომ უკეთესი მდგომარეობა მივიღოთ ბავშვის აღმზრდელების კუთხით. მოგახსენებთ აღნიშნულ საკითხსაც, მაშინ როდესაც საკანონმდებლო წინადადებით მიმართა, ასე ვთქვათ, საქართველოს პარლამენტს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში, ასე ვთქვათ, მუშავდებოდა ბავშვთა უფლებების შესახებ მთელი რიგი პროცედურა. შექმნილი იყო შესაბამისი სამუშაო ჯგუფი და ვფიქრობ, ეს ყველაფერი უკვე თუ ასე ვთქვათ, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, ვფიქრობ, სრულყოფილად არის წარმოდგენილი უკვე ბავშვის უფლებათა კოდექსში, ხოლო რაც შეეხება ძიძის თემას, ამასთან დაკავშირებით უკვე მოგახსენეთ, რომ ეს აუცილებელია, მნიშვნელოვანია და ისევ გადის ბავშვის უფლებებზე. თქვენი იდეა რა იყო თავდაპირველად, იმიტომ რომ ჩვენ პროლოგშიც ვახსენეთ, რომ თავდაპირველად დაიწუნეს ეს პარლამენტში შევიდა. რა იყო დაწუნების მიზეზი და რა ცვლილებები განიცადა შემდეგ უკვე თავდაპირველმა იდეამ და დღეს უკვე რა ეტაპზე არის? ასე ვთქვათ, დაწუნება, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ეს არის
ეს კანონი ასე ვთქვათ არ არის ის დოკუმენტი, რომელიც პირველადი სახით შეიძლება დაამტკიცოს საკანონმდებლო ორგანომ. ეს არის მუშა პროცესი, თითოეული კანონი ისევე როგორც ასე ვთქვათ, ჩემი პროექტი, როგორც ესეთი დამუშავდა და თითოეული კანონი მუშავდება და ძალიან კარგი, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება თითოეულ ასე ვთქვათ კანონის შექმნაში ჩართული, ვფიქრობ უფრო მეტი სრულყოფილებას მივიღებთ და უფრო მეტად გამოყენებადი იქნება, რაც მთავარია. საჭირო არის პირველ რიგში რეგულაცია, აღნიშნული სფერო რომ მოწესრიგდეს და ეს რეგულაცია უკვე გითხარით რომ ასახულია ბავშვის უფლებათა კოდექსში, ანუ სამართლებრივ საფუძველს ქმნის ბავშვის უფლებათა კოდექსი, ხოლო რაც შეეხება აღსრულების მექანიზმს, ეს ასე ვთქვათ, ჩემს მიერ შეთავაზებულ ხედვაში ეს გათვლილი იყო და ანუ აღსრულების მექანიზმიც ძალიან ეფექტური იქნება, ვფიქრობ. როგორი არის საზოგადოების მოლოდინი და შეფასება ანუ ამ კანონპროექტის და როგორ ფიქრობთ, რამდენად დაექვემდებარება ამ რეგულაციას უშუალოდ ძიძები და აღმზრდელები, რამდენად მიიღებენ ამას და ამ სიახლეს? დიახ, იქიდან გამომდინარე, რომ თითოეული მხარისთვის, როგორც მშობლისთვის, ასევე ძიძისთვის აღნიშნული, ასე ვთქვათ, თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვფიქრობ, ორივე მხარე მიიღებს გარკვეულწილად სარგებელს, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, იჯდეს ადამიანი სახლში და ფიქრობდეს თუ სად დასაქმდეს, ჰქონდეს ძალიან კარგი განათლება, ჰქონდეს ძალიან კარგი თვისებები იმისა, რომ ვთქვათ, იმუშაოს ამ კუთხით, მაგრამ არ ჰქონდეს, ასე ვთქვათ, წარმოდგენაც კი არ ჰქონდეს, რომ შეიძლება ამ კუთხით დასაქმდეს და რატომაც არა, როდესაც სახელმწიფო დონეზე იქნება წარმოდგენილი ძიძების ინსტიტუტი, შეიძლება მასაც გაუჩნდეს სურვილი, რომ გაიაროს ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში მისი მონაცემები აისახოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ბაზაში, რომელიც უკვე იქნება მისი, ასე ვთქვათ, დასაქმების გარანტი, ასევე იქიდან გამომდინარე, რომ უკვე მოთხოვნა, ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდან არის ძალიან დიდი. ხოლო რაც შეეხება მეორე მხარეს და თვითონ საზოგადოებას და ანუ ამ თემას თუ როგორ შეხვდა საზოგადოება, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, საკანონმდებლო წინადადება წარვადგინე, თვითონ გამოხმაურება იყო ძალიან დიდი. და ეს ასე ამ პერიოდის განმავლობაში პერიოდულად მიკავშირდებოდნენ კიდევაც ჟურნალისტები და მთხოვდნენ, რომ იქნებ ჩვენი სათქმელიც მიიტანოთ, რომ იქნებ ეს თემა დამუშავდეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ სოფიო კილაძეს, რადგანაც ძალიან მოწიწებით მიუდგა ამ ასე ვთქვათ სფეროს და მაშინ როდესაც ჯანდაცვის კომიტეტმა ჩემს მიერ წარდგენილი პროექტი, ასე ვთქვათ, დაიწუნა იმ კუთხით, რომ სოციალურ მუშაკით მე პირადად მქონდა გათვლილი, რომ სოციალურ მუშაკეთს უნდა მოეხდინა კონტროლი ძიძასა და მშობელს შორის ურთიერთობაზე იმ კუთხით, რომ კვარტალში ერთხელ უნდა მისულიყო და ჩაეტარებინა გასაუბრება მშობელსა და ძიძას შორის ერთდროულად. სწორედ იმ მოტივით, რომ სოციალური მუშაკები არ არიან, ასე ვთქვათ, საქართველოში შესაბამისი რაოდენობით, ეს იქნებოდა მათთვის კიდევ ზედმეტი ტვირთი. აქედან გამომდინარე, ჩემთვისაც ეს გარკვეულწილად გასათვალისწინებელი იყო, არ დამჭირდა, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო წინადადების ახალი სახით წარდგენა და უკვე ჩვენ გადავინაცვლეთ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში, სადაც უკვე, ასე ვთქვათ, ეს თემა დამუშავების პროცესში იყო პარალელურ რეჟიმში და მეც, ასე ვთქვათ, ჩავერთე ამ სამუშაო ჯგუფში და ის პროცედურა, რაც გავიარე, ასე ვთქვათ, ამ სამუშაო ჯგუფში, რასაც კანონის შექმნის პროცედურა ჰქვია, მინდა შევაფასო მაღალი დემოკრატიული სტანდარტით, იმიტომ რომ თვითონ ეს სამუშაო ჯგუფი წარმოდგენილი იყო ძალიან საზოგადოების მრავალი სეგმენტით. პერიოდიდან შევა ძალაში, ესეც რომ გითხრათ, თუ არის შესაძლებელი. ეს ყველაფერი უკვე დამოკიდებულია ბავშვის უფლებათა კოდექსზე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პარლამენტი ერთსულოვნად მიიღებს ამ კანონს და არ იქნება წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ეს ძალიან, ასე ვთქვათ, რაც გადავხედეთ, ძალიან დიდი გარანტიას გვაძლევს, რომ ჩვენი ბავშვები იქნებიან დაცული ჩვენს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. მაია რობაკიძე იურისტი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით თემაზე, რომ ძიძების სერტიფიცირებადი ძიძობა სერტიფიცირებადი შეიძლება გახდეს. ეს არ იქნება სავალდებულო, თუმცა გარკვეულწილად დაარეგულირებს ბაზარზე არსებულ ქაოტურ მდგომარეობას ამ მიმართულებით. მადლობა მარიამ ინფორმაციისათვის და მადლობა შენ სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ახლა კი ჩვენს მაყურებელს ერთ-ერთი და კარგად ნაცნობი კომპანია უნდა წარუდგინოთ, რომელიც Forbes Georgia-ს უმსხვილესი კომპანიების სიის სათავეში
სოფლიოში აღმოჩნდა და მწვერვალს აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანიის ქართული შვილობილი Sogar Energy Georgia იკავებს. $1.170 მილიონი ლარის ღირებულების აქტივობით და $1.150 მილიონი ლარის შემოსავლით კომპანია რეიტინგის ასეულის 18 მილიარდიანი აქტივების 6.4%-ს შეადგენს და შემოსავლების 8.3%-ს ქმნის. ქვეყნის ერთ-ერთი დიდი ინვესტორი კომპანია საქართველოს ბაზარზე 2006 წელს არის შემოსული და მას შემდეგ არაერთი აქტივობით გვახსენებს თავს. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი ვნახოთ Sogar Energy Georgia-ს შესახებ. დროშა აღმართულია, რაც ნიშნავს, რომ Sogar Georgia პეტროლიუმისთვის 26 მაისი მნიშვნელოვანი თარიღია და გრძნობს ამ დღისადმი პასუხისმგებლობას როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტორი საქართველოში. საბუჯებში შეიძლება აზერბაიჯანული ფლობელობა არის, მაგრამ კომპანია ქართულია რა, საქართველოს მოქალაქეები მუშაობენ აბსოლუტური უმრავლესობა და საქართველოში მოქმედებს და საქართველოში ქმნის ეკონომიკას და დოლარს და ეს დღე ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ზეიმობს და უერთდებით და წელს გვინდა რომ შევუერთდეთ თქვა დროშის მიმართულებად აქციას შევუერთდეთ ასე თქვა და ჩვენ ყველა ავტოგასამართ სადგურზე ავმართოთ საქართველოს დროშა რაც ალბათ კარგი იქნება და ლამაზიც იქნება და ნუ მე პირადად ძალიან მეამაყება ეგ ნაწილი. ნაბიჯი ეამაყებათ, რადგან დამოუკიდებელ საქართველოში 100 უმსხვილესი ინვესტორი კომპანიის რეიტინგების სათავეში მდგარი კომპანია და ქმნის ეკონომიკას, ეხმარება ქვეყანას განვითარებაში და თავის მხრივ ზრუნავს გარემოს. ყველაფერი კი საუკუნის კონტრაქტის ხელმოწერით დაიწყო 1994 წელს, როცა მსოფლიოს ლიდერმა ნავთობ კომპანიებმა Sogar-თან ერთად კონსორციუმი შექმნეს. კომპანიამ მნიშვნელოვანი დივერსიფიცირება განიცადა და 2006 წელს საქართველოს ბაზარზეც შემოვიდა და დარჩა ამბიციური მიზნებისთვის, ინვესტიციებისთვის, ქვეყნის ეკონომიკაში წვლილის შესატანად და ეს არ არის ცოტა. ეს ციფრებია, რომლითაც კომპანიას საქართველოს უმსხვილესი ინვესტორების სიის სათავეში ამყოფებს. ის $1 მილიარდზე მეტი ინვესტიცია ეს მოიცავს თითქმის საქართველოს 80%-ამდე გაზიფიკაციას, მოიცავს 115 ობიექტს ავტოგასამართ სადგურებისას და ნუ გარდა მაგისა, თქვა ჯამში ინფრასტრუქტურას და შენობის ნაცვლად იგივე თქვა ეს ოფისი და ასე შემდეგ და ბევრი კულტურული ძეგლი არის აღდგენილი და ასე შემდეგ. დიდი ყურადღებას ვაქცევთ თქვა იგივე ელექტრომობილების და ინფრასტრუქტურის განვითარებას. ეგ ერთი ეხლა გვაქვს რამოდენიმე საინტერესო პროექტი და ზაფხულში ვგეგმავთ რომ უკვე გავუშვათ ეს არის მზის პანელები გვინდა რომ გავაყენოთ ჩვენ ავტოგასამართ სადგურებზე და შესაბამისად პირდაპირ მერე დავტენოთ უკვე ელექტრომობილები მაგითი და ისედაც ელექტროენერგიის თქვა ჩვენთვის ეკონომია გავაკეთოთ და პლუს ნუ განახლებადი ენერგია იცით რომ გარემოსთვის ახლა ყველაზე კარგი არის ამ ეტაპისთვის და დავაკეთოთ ეგეთი რაც და პირველ რიგში ჩვენი პასუხისმგებლობაა ყველაზე მეტად რომ ეგეთი ეკო მეგობრული პროექტები ვაკეთოთ რა და ჩვენი თავი აქცენტი არის უფრო მეტად თვითონ საოპერაციონალო ჩვენი ქმედებები რომ მინიმალური ზიანის მონტანი იყოს ეგ არის ჩვენი მთავარი აქცენტი მაგ მიმართულებით რა პასუხისმგებლობას გრძნობენ და არა მარტო გრძნობენ, ამ მიმართულებით მუშაობენ კიდეც. კომპანიამ სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით დაგეგმილ აქტივობებს სისტემური სახე მისცა. შექმნა გრძელვადიანი CSR სტრატეგია, რომელიც 5 ძირითად მიმართულებას მოიცავს. გარემოს დაცვა, ახალგაზრდების მხარდაჭერა, უსაფრთხოება, ქალთა გაძლიერება, ხანდაზმულთა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებების რეალიზაცია. შესაბამისად, კომპანიას ყველა ამ მიმართულებით აქვს გაწეული მნიშვნელოვანი ძალისხმევა, მაგრამ მთავარი სოციალური პასუხისმგებლობა ცხადია საწვავის ხარისხს უკავშირდება. პასუხი ამაზეც აქვთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ძირითადი საქმიანობას წარმოადგენს საწვავის რეალიზაცია, ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ იმ ძღოლებს, რომლებიც მართავენ ელექტრომობილებს და ჰიბრიდულ ავტომანქანებს. დღეს Sogar-ის ქსელში არის 12 ელექტროდამტენი, 12 ლოკაციაზე, შესაბამისად, მომხმარებელს შეუძლია კახეთიდან დაწყებული თბილისის გავლით ბათუმში ისე ჩავიდეს, რომ საერთოდ არ მოიხმაროს საწვავი. ამ 12 ლოკაციაზე, სადაც გვაქვს ელექტროდამტენები, ყველგან გვაქვს ასევე მაღაზიები და კაფის ზონები, სადაც მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს სანამ მანქანა იტენება, მიიღოს სხვადასხვა სერვისები, დალიოს ყავა, ისარგებლოს უფასო Wi-Fi-ით და ასე შემდეგ. ამბიციები დიდი აქვთ, ამიტომ ბაზარზე უახლესი ტენდენციები, რომ პირველებმა დანერგონ, ამისთვის მუდმივად მუშაობენ. სულ ცდილობენ ინდუსტრიის განვითარების ლიდერები გახდნენ და ამით კიდევ უფრო მეტად განიმტკიცონ ის ღირებულება და პოზიცია, რაც მას გლობალურად და უშუალოდ საქართველოს ბაზარზე აქვს. ერთ-ერთი ამ მიმართულებით საქართველოს მოქალაქეების დასაქმებაა. Sogar Energy Georgia-სა და მის შვილობილ კომპანიებში საერთო ჯამში
4265 ადამიანი მუშაობს, რის შედეგადაც კომპანია საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. ჩვენი CSR პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ქალთა გაძლიერება. აქედან გამომდინარე, ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ სტანდარტულ პოზიციებზე, რომ სტერეოტიპულად მამაკაცები მუშაობენ, ძირითადად დავასაქმოთ ქალები. ამისი სამი მაგალითი გვყავს საქართველოს მასშტაბით, მოლარე ოპერატორები მუშაობენ ქალბატონები, მათ შორის რეგიონებშიც. მაშინ, როცა რუსეთმა საქართველოს გაზის მიწოდება მთლიანად შეუწყვიტა, ქვეყანას მძიმე პერიოდში დახმარების ხელი სწორედ აზერბაიჯანმა გამოუწოდა. შესაბამისად, სოკარი საქართველოს ენერგოუსაფრთხოების, დივერსიფიკაციისა და ენერგორესურსებზე ხელმისაწვდომობის მნიშვნელოვანი გარანტია. ქვეყანაში სულ 1150 ბენზინ-გასამართი სადგურია, აქედან სოკარი 115 ფლობს. შესაბამისად, კომპანიას ბაზრის დაახლოებით 14% უჭირავს. კომპანიის ფინანსურ ანგარიშგებას თუ შევხედავთ, 2006 წლიდან მოყოლებული დღემდე სოკარ ენერჯი ჯორჯიას საქართველოს ბიუჯეტში გადახდილი აქვს 1 მილიარდ 4 მილიონი ლარი და დამატებით 1 მილიარდ 1 მილიონი დოლარი ინვესტიციის სახით აქვს დაბანდებული. გადაცემის სპონსორია Nova, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. Online shopping-ის სრულყოფილი გამოცდილება მთელი საქართველოს მასშტაბით. ბრენდულ, შენთან სურვილის სისწრაფით. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G-Force Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G-Force ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად, ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს ცვეთას. გადადი G-Force-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ფასდაკლება კარპურში. ქათამი 5 ლარი და 40 თეთრი. სერველადი 4 ლარი და 50 თეთრი. ყავა 12 ლარი და 95 თეთრი. შამპუნი 4 ლარი და 40 თეთრი. ტაფა 15 ლარი და 90 თეთრი. ჩუსტი 3 ლარი და 90 თეთრიდან. გვეწვიეთ კარპური. ყოველთვის დაბალი ფასები. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი ფონდი კეთილსოფელი წარმოგიდგენთ საქველმოქმედო კონცერტს პირველად საქართველოში ბრიტანული ჯგუფი აბბა მანია, რომლის რეპერტუარშია ლეგენდარული აბბას დაუვიწყარი ჰიტები. შემოსული თანხა მოხმარდება ბათუმში სიკეთის სახლის მშენებლობას. ოქროს სპონსორი ტურისტული კომპანია ვანდერლენდი. საინფორმაციო მხარდამჭერები TV პირველი, რადიო ფორტუნა პლუსი, ავტორადიო. ბილეთები იყიდება Ticket G-ზე და Event-იკაზე. 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი ჯგუფი აბბა მანია.
ჩუდო წარმოგიდგენთ იოგურტის ორ სრულიად განსხვავებულ გემოს. წიფებროწეული და სურნელოვანი ჟოლო. წვნიანი მანდარინისა და არომატული ჯინჯერის სინთეზი განუმეორებელ შეგრძნებას დაგიტოვებთ. ჩემი საყვარელი ჩუდო. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. აირჩიე მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 5 და მიიღე სრული მობილური მომსახურება. ულიმიტო საუბარი მაგთის ქსელში, ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. მარტივი 5, მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. ხელობა, რომლის შენარჩუნებას ისტორიული მნიშვნელობა აქვს. ერმილე მაღრაძის სახელოსნო ახალ თაობას უძველეს ტრადიციას და ცოდნას გადასცემს. ჩვენი გადამღები ჯგუფი გორში მდებარე ტიხრული მინანქრისა და ჭედური ხელოვნების სახელოსნოში შეიხედავს. მუსიკალური ჯგუფი, რომლის რეპერტუარი არა ერთი ან ორი ავტორის, არამედ ყველა წევრის მონაწილეობით იქმნება. მოусმინეთ ბენდს Blue Cat პირველამდე პირდაპირ ეთერში, ცოცხალი შესრულებით. ქართულ-შვედური ფილმის გადამღები ჯგუფი კანიდან დაბრუნდა და ჩვენ ვიცეკვეთ კინოკრიტიკოსთა ყურადღების ცენტრში და ძალიან კარგი ახალი ფილმების რეიტინგის საპატიო ათეულში. ფესტივალის შტაბ-ეშტილებებს პირველამდე ფილმის მსახიობები და პროდიუსერი გაგვიზიარებენ. რა ხდება დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო? საკითხი, რომელიც ისევ გააქტიურდა. საქართველო და აზერბაიჯანი. დელიმიტაცია, დემარკაცია და შეუთანხმებელი საზღვარი. ისტორიული ფაქტები, დოკუმენტები და დღევანდელობა. რა გამოსავალი არსებობს და როგორ გადაწყდება დავით გარეჯის საკითხი? აქტივისტები სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე. ოპოზიცია. აზერბაიჯანმა სახელმწიფომ დაინახა, რომ ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, პატრონი არ ყავს. ეს პრობლემა წინა და წინის წინა ხელისუფლების დროსაც არსებობდა, მაგრამ ასეთ კრიტიკულ ზღვარამდე არასდროს არ მისულა. საპატრიარქო. რითიც შეგვეძლება დავეხმარებით აქ. პრობლემა ალბათ საერთო არის სახელმწიფოსა და ეკლესიისაც. საქართველოს მთავრობა. ვერც 1, ვერც 2 და ვერც 3 რაუნდით ეს ვერ გადაწყდება. მაგრამ მთავარია, რომ იყოს მზაობა, იყოს პოლიტიკური ნება. ამ კომისიის და ამ მოლაპარაკებების შედეგი უნდა იყოს მისაღები და მისასალმებელი როგორც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობისთვის, ასევე ჩვენი ეკლესიისთვის. საქართველოს პრეზიდენტი. მე ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი თავარი მოვალეობა, რომ ამ ქვეყანას მივცეთ მისი სამუდამო საზღვრები, რის გარეშეც ჩვენ ბოლომდე დამკვიდრებული ტერიტორია არ გვექნება და ბოლომდე დამოუკიდებლობა გამყარებული არ იქნება. პირდაპირი ჩართვა ბაქოდან. დღეს დავით გარეჯა. განხილვა ხალხის პოლიტიკის სტუდიაში. ისტორიკოსები, დიპლომატები, ექსპერტები, სასულიერო პირები, აქტივისტები. სახამოს 8-ზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა.
200-მდე სახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. საზღვარგარეთ გასული საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორები თითო ვიზიტზე საშუალოდ 741 ლარს ხარჯავენ. უცხოელების მიერ ქვეყანაში დახარჯული თანხის მოცულობა კი 24.4%-ით გაიზარდა. თბილისის აკრებულოს ხტომაზე ავტობუსის რამდენიმე ხაზზე მოძრაობის მარშრუტების ცვლილებას, ტაქსით გადაყვანის სანებართვო პირობებს და ზონალური პარკირების ტარიფის დადგენას მხარი დაუჭირეს. საქსტატი 2019 წლის პირველ კვარტალში საზღვარგარეთ გასული საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორების მიერ გაწეული ხარჯების სტრუქტურას აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც თითოეულ ვიზიტზე საშუალოდ რეზიდენტები 741 ლარს ხარჯავდნენ, ჯამში ხარჯმა 359.4 მილიონი ლარი შეადგინა და პირველ კვარტალში ვიზიტისას რეზიდენტები ყველაზე მეტს 254 ლარს და 40 საკვებზე და სასმელზე ხარჯავდნენ. 191.5 ლარი დაახლოებით საყიდლებზეა დახარჯული, 152 ლარი და 20 თეთრი განთავსებაზე, 58 ლარამდე გასართობი გამოჯანსაღებელი კულტურული და სპორტული ღონისძიებებისათვის. 36 ლარი დაახლოებით ადგილობრივ ტრანსპორტში იყო ხარჯი, ხოლო სხვა დამატებითი ხარჯებისათვის კი დაახლოებით 58 ლარი და 30 თეთრია დახარჯული. რეზიდენტების 45.8% საკუთარი ვიზიტით ძალიან კმაყოფილი იყო, 37.9% კმაყოფილი და 13.7% არც კმაყოფილი და არც უკმაყოფილო. 1.9% კი უკმაყოფილო დარჩა საქართველოში ვიზიტით, ხოლო 7% ძალიან უკმაყოფილო. საქსტატის მონაცემების მიხედვით ამ წლის პირველ კვარტალში საზღვარგარეთ საქართველოს 367.300 რეზიდენტმა ვიზიტორმა 484.800 ვიზიტი განახორციელა. ვიზიტების 37.3% მეგობრების და ნათესავების მონახულების მიზნით იყო დაგეგმილი, 26.2% შოპინგისათვის და 15.6% პროფესიული ეკონომიკური საქმიანობისათვის. 15% შემთხვევაში ვიზიტის მიზანი დასვენება, გართობა და რეკრეაცია იყო, 4.2%-ისათვის კი მკურნალობის და გაჯანსაღების მიზნით დაგეგმილი ვიზიტები. უმრავლესობა განხორციელდა თურქეთსა და აზერბაიჯანში, შესაბამისად 191.900 და 112.100 ვიზიტი. ვიზიტების 12.8% ევროკავშირის წევრ ქვეყნებში იყო განხორციელებული და 11.7% სომხეთში, 6.9% რუსეთის ფედერაციაში და 2% უკრაინაში. პირველ კვარტალში განხორციელებული ვიზიტებისას ვიზიტორებმა საშუალოდ 3.5 ღამე გაათენეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ნიკოლო ზალავიძემ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ამბროლაურში აღნიშნა, სადაც ის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამინისტროს მიერ ჩატარებულ ღონისძიებებს ესწრებოდა და ადგილობრივი მეწარმეების პროდუქცია დაათვალიერა. მან მადლობა საზეიმო ღონისძიებაში მონაწილე სტარტაპებს, ადგილობრივებს გადაუხადა, რომლებმაც საკუთარი გამოგონებები წარმოადგინეს, მათ შორის ტექნოლოგიური ინოვაციების სფეროში და აღნიშნა ამავე ვიზიტისას ალავიძემ, რომ ადგილობრივი მეწარმეების გაყიდვა გამოფენის პარალელურად, რომ რაჭა სულ მალე გლობალური მასშტაბით ერთ-ერთი საინტერესო და უდიდესი ტურისტული პოტენციალის მხარე გახდება. ქუთაისში რიონისპირა სახლების რეაბილიტაციის პროცესი დაწყებულია. ამასთან დაკავშირებით ქუთაისის მერის მოადგილე მიეწოდა ინფორმაცია BMG-ს. ნინო თვალავაძე აღნიშნავს, რომ ამ მიმართულებით საპროექტო საზედამხედველო სამუშაოების შესრულებაზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია და მისი ღირებულება 1 მილიონ ლარამდეა. მისივე ინფორმაციით ამ პროექტის საინვესტიციო ღირებულება 25 მილიონ ამერიკულ დოლარში ადგენს. რეაბილიტაციას კი მუნიციპალური განვითარების ფონდი დონორებისგან მოზიდული სახსრებით განახორციელებს. წელს ურეკი ტურისტულ სეზონს განახლებული ინფრასტრუქტურის გარეშე შეხვდება. ტენდერი, რომელიც ბულვარის სარეკონსტრუქციო სამუშაოებს და ცენტრალური გზის რეაბილიტაციას ითვალისწინებს, მხოლოდ რამდენიმე დღის წინ დასრულდა. ოზურგეთის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსმა თამაზ ლომჯარიამ BMG-სთან აღნიშნა, რომ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩასატარებლად დრო დაახლოებით 1 წელი აქვს. მისივე თქმით, მიმდინარე სამუშაოები გარკვეულ უხერხულობას შექმნის, თუმცა შერჩეული იქნება ისეთი ადგილები,
ადგილები, სადაც დამსვენებელს დისკომფორტი არ შეექმნება. პროექტის ფარგლებში, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი აფინანსებს, რეკონსტრუქცია ჩაუტარდება ბულვარს, მოეწყობა ველობილიკი, მოსასვენებელი სივრცეები, შეიცვლება განათება, ასევე მოეწყობა საპირფარეშოები, საშხაპეები და ქუჩებიდან ბულვარზე გასასვლელი ბილიკები. ლომჯარი ამბობს, რომ წლევანდელ ტურისტულ სეზონზე ურეკში რამდენიმე 2-3 სართულიანი სასტუმრო შენდება და ჯერ კურორტს მრავალმილიონიანი საინვესტიციო პროექტები არ აქვს. Hualing ჯგუფი, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ტერიტორიაზე სასტუმრო უნდა აეშენებინა, საინვესტიციო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ამ დრომდე 17,000 ლარით არის დაჯარიმებული. BMG-სთან სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ 17,000 ლარი Hualing ჯგუფს 21 აპრილიდან დღემდე 34 დღის განმავლობაში დაუგროვდა. ჯარიმის ოდენობა კი დღეში 500 ლარია. ჭანტურიას 12-ში მდებარე ყოფილი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შენობა პროგრამის 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში 2015 წლის 9,450,000 ლარად აუქციონის წესით გაიყიდა. ინვესტორს კი ვალდებულება 2016 წლის 1 აპრილიდან ჰქონდა არაუმეტეს 36 თვის ვადაში არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმრო აეშენებინა და ექსპლუატაციაში გაეშვა. Hualing ჯგუფს სასტუმროს სამშენებლო ვადები 2019 წლის 21 აპრილს ამოეწურა, ადგილზე კი სამშენებლო სამუშაოები ამ დრომდე დაწყებული არ არის. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო წყალტუბოში 5 ყოფილი სანატორიუმის პრივატიზებას განიხილავს. ეს ყოფილი სანატორიუმებია მეგობრობა, ფილიალი, იმერეთი, სავანე და სტალინის ყოფილი აგარაკი. კონკრეტულად როდის და რა პირობებით მოხდება პრივატიზება, დეტალები ჯერ უცნობია. სააგენტოს ინფორმაციით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან წყალტუბომდე საავტომობილო გზას მხოლოდ 20 წუთი სჭირდება. შესაბამისად 2018 წელს აეროპორტების მგზავრთნაკადმა 617,000 გადააჭრება და მათი ინფორმაციით ეს საინვესტიციო პირობები ინვესტორისათვის მიმზიდველი უნდა იყოს. კომპანია ჩირინა, რომლის მთავარი მიმართულებაც ქათმის ხორცპროდუქტების დამზადება, წარმოების გასაფართოებლად 35-40 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებას აანონსებს. კომპანიის დამფუძნებელმა რევაზ ვაშაკიძემ აღნიშნა, რომ ეს ინვესტიცია წარმოებას 35-40%-ით გაზრდის. ხორცის ახალი გადამამუშავებელი საწარმოს სამშენებლო სამუშაოები კი სავარაუდოდ წლის ბოლომდე დასრულდება. გარდა ამისა, კომპანიას აზერბაიჯანულ ბაზარზეც აქვს გეგმები, რაც შეეხება აზერბაიჯანს ხსნით სადისტრიბუციო კომპანიას, როდესაც გავიგებთ როგორია ბაზარი, შემდეგ უკვე წარმოებაზე დავიწყებთ ფიქრს, ამბობს რევაზ ვაშაკიძე. დაფასებული თათარის მწარმოებელი კომპანია გრეიფიკი საწარმოს მშენებლობას იწყებს. კომპანიის საექსპორტო ბაზარ საფრანგეთიც დაემატა და პროდუქციაზე მოთხოვნა მზარდია. შესაბამისად, თავად კომპანიის დამფუძნებლები ამბობენ, რომ ისინი ამ დროისათვის შეკვეთებს ვერ აუდიან. ახალი ქარხანა კი ნატახტარში 700 კვადრატულ მეტრ ფართობზე აშენდება და სავარაუდოდ შემოდგომაზე წარმოებაც დაიწყება. ქართული დაფასებული თათარა ამ დროისათვის გერმანიაში, ავსტრიაში, შეერთებულ შტატებში, პოლონეთსა და საფრანგეთში იყიდება. უცხოეთიდან დიდი მოთხოვნის გამო 2018 წელს კომპანია გრეიფმა პროდუქციის რაოდენობის გაზრდის მიზნით 30%-იანი წილი გაასხლისა და $70,000 ინვესტიცია მოიზიდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მიმდინარე წლის ბიუჯეტი 268,000 ლარით გაიზარდა და მთლიანობაში 31,500,000 ლარი შეადგინა. დეპუტატებმა სულ 11 საკითხი განიხილეს ბოლოს ხდომაზე, რომელზეც ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული, მათ შორის ცენტრალური პარკის დასუფთავების გამწვანების და საზოგადოებრივი ტრანსპორტის სამსახურის წარმომადგენლებმა წარმოადგინეს ინფორმაცია საკურორტო სეზონის მზადებასთან დაკავშირებით. და საზოგადოებრივი ტრანსპორტის სამსახური სულ დაემატა 260,000 ლარი, აქედან 100,000 ლარი ტექნიკის შესაძლებლად არის. შემდეგ არის დეტალურად არის ჩაშლილი კონკრეტულ აიპებს აქ, მუსიკალურ სკოლას 5,000 ლარი და ასე შემდეგ. თან დეტალურად წარმოდგენილი საზოგადოებრივ ტრანსპორტს უმატებს, რაც მნიშვნელოვანი 6,600 ლარამდე უკაცრავად, რადგან სკოლამდელი წელს ვინც დაამთავრა სკოლა, მათი ექსკურსიები უზრუნველყო. თვითონ სკოლის ხელმძღვანელობა დირექტორები წარმოადგენენ თუ სად ნებავთ, სად სურთ ბავშვებს ექსკურსია და მუნიციპალიტეტის მერია საკრებულოს სრულად აფინანსებს მათ ტრანსპორტირების ხარჯებს.
ახალქალაქის ორ სოფელში, ტურცხსა და კორხში ადგილობრივებმა მე-19 საუკუნით დათარიღებული ეკლესიების რესტავრაცია უნებართოდ დაიწყეს. სამუშაოები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ შეაჩერა, მშენებლობის ორგანიზატორებმა გაფრთხილებები მიიღეს, ერთი მათგანი კი დაჯარიმებულია. ტურცხში ამბობენ, რომ ეკლესია სახურავი დაზიანებული ჰქონდა და წყალი ჩადიოდა, ამიტომ საჭირო თანხა შეაგროვეს და სამუშაოები დაიწყეს. ტურცხის ეკლესიის წინამძღვარი კი აღნიშნავს, რომ ადგილობრივებმა ძეგლზე სახურავის შეცვლა მისი თანხმობით გადაწყვეტეს. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში კი განმარტავენ, რომ უნებართო სამუშაოები მონიტორინგის სამსახურის თანამშრომლების გაფრთხილების შემდეგ 16 მაისს შეჩერდა, შეტყობინება კი პოლიციაშიც არის გაგზავნილი. გემრიელი სიუჟეტი გვაქვს საქმე ინდილის მაყურებლებისათვის. მანჯისთან ასე ქვია კვების ახალ ობიექტს, რომელიც ვერაზე ღამბაშიძის ქუჩაზე სულ რაღაც 10 დღე არაც გაიხსნა და როგორც აღმოჩნდა, კორეული სამზარეულო ქართველ მომხმარებლებში საკმაოდ დიდი მოწონებითაც სარგებლობს. შესაბამისად, იდეის ავტორმა აქცენტი სწორედ ამ მიმართულებაზე გააკეთა. ბიზნესის შემოქმედი კი არც მეტი არც ნაკლები ჩვენი კოლეგაა, პროფესიის ჟურნალისტი გიორგი მანჯავიძე. როგორია გზა ჟურნალისტობიდან კორეულ კულინარიამდე, ამასთან დაკავშირებით ანუკა ჯოხაძემ გადაუწყვეტა, რომ დეტალებში გარკვეულიყო, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ არც ჟურნალისტიკიდან მიდის მანჯის შორს, ასე რომ ნახოთ მისი ახალი საქმე. სამზარეულოს პიკანტური გემო, რომელიც ცოტათი ტკბილი, ცოტათი მწარე და თითქოს ცოტათი მჟავეც არის. ექსპერიმენტების მოყვარული გურმანების გაოცებას ნამდვილად ახერხებს. როგორც აღმოჩნდა, ექსპერიმენტები არანაკლებ ყვარებია პროფესიის ჟურნალისტ გიორგი მანჯავიძეს. ამ სიყვარულის განძაბრებას კი ხელი ჟურნალისტის პროფესიამად შეუწყო. სხვისი ბიზნესის გაშუქებამ კორეული კვების საკუთარი ობიექტის გახსნამდე მიიყვანა. ისტორია კი ასეთია. სურვილები რაც მქონდა მანამდეც და ის ჰობი რაც იყო რომ სამზარეულოში ვტრიალებდი თავისუფალ დროს და ამ საქმით ვისვენებდი და ეს ხო ჩემთვის განტვირთვა რაღაცები უფრო გამიმძაფრდა ერთ-ერთ კულინარიულ შოუში მასტერშეფში მივიღე მონაწილეობა მას შემდეგ როდესაც ეს გახმაურდა რომ აქ მონაწილეობ უფრო გამოჩნდა ადამიანი ჩვენი ოჯახის წევრი ჩემი ოჯახის წევრი და ჩემი მეგობარი რომელმაც გამოთქვა სურვილი რომ მოდი რატომაც არა ვცადოთ და დავიწყოთ პატარა საქმით ჯერ და დიდზე მერე ვიფიქრე. ექსპერიმენტები ტყუილად არ ვიხსენებია. უყვარს ყველაფერი განსხვავებული. შესაბამისად, როგორც თვითნასწავლი მზარეული, ისედაც პიკანტურ კორეულ სამზარეულოს კიდევ უფრო განსაკუთრებულს ხდის. მანჯის соуსი კი საფირმო კერძის მთავარი ინგრედიენტია. საფირმო კერძი ჩვენი მანჯის ფრთები რასაც ეძახიან არ არის მარტივი კერძი, იმიტომ რომ ბევრი გემოებია შიგნით, ბევრი სანელებლებია, ბევრი სუნელია, ბევრი სხვადასხვა ინგრედიენტია და ძალიან რთულია ყოველ ჯერზე ერთ და იგივე გემოს დასმა. გვაქვს მანჯის ფრთები, გვაქვს ფილე, მანჯის ჩემი სპეციალური соусით, გვაქვს ბრინჯი ბოსტნეულით ცალკე, გვექნება პატარა შემწვარი ხინკლები, რომელსაც ხინკლიკო დავარქვით. როგორც გიორგი ამბობს, კადრის პოვნა თავდაპირველად გაუჭირდა. თუმცა ძიების შემდეგ ის მზარეულები იპოვნა, რომლებიც კორეულ სამზარეულოს ზუსტად ისე აფასებენ, როგორც თავად. ამ ეტაპზე მანჯისთან 3 ადამიანი მუშაობს. ისინი კი კერძის დამზადებისას ძირითადად ქართულ პროდუქციას იყენებენ. სამომავლო გეგმებზე საუბარი ჯერჯერობით უჭერს. როგორც თვითონ ამბობს, ეს ყველაფერი მისთვის ჯერ კიდევ სიახლეა. თუმცა დიდი სურვილი აქვს გაფართოვდეს და უფრო დიდი რესტორანის გახსნას, სადაც მისული სტუმრები თავს ისე იგრძნობენ, როგორც საკუთარ სახლში. მანჯი კი მათ უცვლელად განსხვავებული რეცეპტებით და ახალ-ახალი ექსპერიმენტებით უმასპინძლებს. წარმატებები მანჯის, ჩვენ კი სხვა საქმიანი ამბები გვაქვს. 2014 წლის შემდეგ რუსეთიდან შემოტანილი საწვავის წილი ქვეყანაში 5%-დან 27%-მდე გაიზარდა. ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებულ კვლევაშია საუბარი. კვლევა 2014-18 წლებში საავტომობილო საწვავის ბაზარზე არსებულ ტენდენციებს შეისწავლეს. უფრო მეტი დეტალით ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება საქმე ინდილის ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიახ, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებულ კვლევაში რამდენიმე
მნიშვნელოვან მიმართულებაზეა ყურადღება გამახვილებული და მოდით საწვავის ხარისხიდან დავიწყებ. Როგორც ვიცით, ბოლო წლებში მთავრობამ საავტომობილო საწვავის სტანდარტები გაამკაცრა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ავტოგასამართ სადგურებზე პერიოდულად ახორციელებს შემოწმებას. შედეგად კი 2018 წლის დეკემბერში ჩატარებულ მასშტაბურ კვლევაში ბენზინში გადამეტებული ტყუის შემცველობა არსად არ გამოვლინდა. მაშინ როცა წლების წინ ამ მხრივ არც ისე სახარბიელო მდგომარეობა ჰქონდა. კვლევის პარალელში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 8 კომპანიის საწვავის ხარისხი გადაამოწმა. ყველა შესწავლილი ნიმუშში შეესაბამებოდა სტანდარტებს. გამონაკლისი კი მხოლოდ BP Oil-ის სახელით მოქმედ ბენზინგასამართ სადგურებზე გამოვლინდა. კერძოდ ამ შემთხვევაში აღებული პრემიუმ საწვავში დარღვეული იყო ოქტანობის მაჩვენებელი. საინტერესოა ასევე სტატისტიკაც, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ მოსახლეობის 46%, ანუ თითქმის ნახევარი ფლობს ავტომობილს. მათგან ყველაზე მეტი 16% რომ პეტროლის საწვავს მოიხმარს, მეორე მესამე ადგილზე გალფი და სოკარი კი 14% არის. საწვავის არჩევის დროს მომხმარებელი ყველაზე დიდ ყურადღებას ფასს აქცევს, შემდეგ კი მას მკვამ მოსდევს ხარისხს. ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი სწორედ ფასს უკავშირდება, ამაზე დილითაც ვისაუბრეთ, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო ბაზარზე ბოლო წლებში ნავთობის ფასი შემცირების ტენდენციით ხასიათდებოდა, ჩვენთან საერთო ჯამში პოზიტიური გავლენა მაინც არ ქონია. რა მიზეზებზეა ამ კვლევაში ყურადღება გამახვილებული? ანა, ნამდვილად ბოლო 5 წელიწადში ნავთობის მსოფლიო ფასი 48%-ით შემცირდა, თუმცა საწვავი არ გაიაბდა იმის გამო, რომ ლარი დოლარის მიმართ 53%-ით გაუფასურდა და ამასთანავე საწვავის აქციზის გადასახადიც გაიზარდა. მაგალითისთვის 2017 წლის 1 იანვრიდან 1 ტონა ბენზინზე აქციზის გადასახადი 250 ლარიდან 500 ლარამდე, ხოლო 1 ტონა დიზელზე 150-დან 400 ლარამდე. კვლევაში ასევე ვკითხულობთ, რომ 2013 წლიდან საწვავის ბაზარზე კონკურენცია მნიშვნელოვნად გაიზარდა, კერძოდ ნავთობპროდუქტების იმპორტიორი ეკონომიკური აგენტების რაოდენობა 2012 წელს არსებული 7-დან 2018 წლისთვის 57-მდე გაიზარდა. მსხვილი კომპანიების საბაზრო წილი კი 93.4%-დან 79.5%-მდე შემცირდა. 2018 წელს ქვეყანაში 864 მილიონი დოლარის ნავთობი და ნავთობპროდუქტი შემოვიდა, რაც ჯამური იმპორტის 9.5%-ია. უნდა აღინიშნოს, რომ იმპორტირებული საწვავის 83% 4 ქვეყანაზე მოდის, ეს არის რუსეთი, რუმინეთი, აზერბაიჯანი და თურქმენეთი. 2014 წელს რუსეთიდან საქართველოში სულ 50,000 ტონა ბენზინი და დიზელი შემოვიდა, რაც საწვავის მთლიანი იმპორტის მხოლოდ 5% იყო. ამის შემდეგ რუსეთიდან შემოტანილი საწვავის მოცულობა ყოველწლიურად იზრდებოდა და 2018 წელს მან უკვე 296,000 ტონას მიაღწია, რაც 6-ჯერ მეტია 2014 წლის მაჩვენებელზე და საწვავის მთლიანი იმპორტის უკვე 27% შეადგენს. 2018 წლიდან რუსეთის საწვავის ყველაზე მსხვილი მომწოდებელიც გახდა. საკვლევ პერიოდში რუსეთის გარდა მსხვილი მომწოდებლებიდან თურქმენეთის წილი გაიზარდა 5-დან 15%-მდე, ხოლო რაც შეეხება რუმინეთს და აზერბაიჯანს, მათი წილები მნიშვნელოვნად შემცირდა, უფრო ზუსტად კი 60-დან 51%-მდე. აქვე გეტყვით, რომ 2014-18 წლებში ყველაზე იაფი აზერბაიჯანიდან იმპორტირებული საწვავი იყო. ამ დროს საინტერესო არის, რადგან აქციზიც მნიშვნელოვანი კომპონენტი არის საწვავის ფასში, საბიუჯეტო შემოსავლები როგორ იყო, რა ტენდენციები ფიქსირდებოდა ბოლო 5 წლის პერიოდში ამ მიმართულებით? ნავთობპროდუქტების ბიზნესის დაბეგრვა საქართველოს საბიუჯეტო შემოსავლის მართლაც მნიშვნელოვანი წყაროა. 2014 წელს აღნიშნულმა სექტორმა ქვეყნის ნაერთ ბიუჯეტში 616 მილიონი ლარი შეიტანა, რაც ბიუჯეტის მთლიანი საგადასახადო შემოსავლების 8.5% იყო. 2015-16 წლებში საგადასახადო შემოსავლების საშუალოდ 9%-ით იზრდებოდა. აქციზის გადასახადის ზრდის გამო 2017 წელს საავტომობილო საწვავიდან საგადასახადო შემოსავლები კი 42%-ით გაიზარდა და ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების 10.6% შეადგინა. 2018 წელს საწვავის ბიზნესიდან ბიუჯეტის შემოსავლები კიდევ 9%-ით გაიზარდა. 2018 წელს ნავთობპროდუქტების ბიზნესიდან მიღებული საგადასახადო შემოსავლების 46% აქციზზე მოდიოდა, 44% DGG-ზე, ხოლო 10% ყველა სხვა სახის გადასახადზე ერთად. საქართველოს ნაერთი ბიუჯეტში აქციზის გადასახადიდან შემოსული შემოსავლებში 35.4% საავტომობილო საწვავის აქციზის დაბეგრვას უჭირავს. 2017 წლამდე აქციზის განაკვეთის გაორმაგებამდე საწვავის ბიზნესიდან აკრებილ აქციზის მთლიან სააქციზო შემოსავლების 20-21% ეკავა. საკმაოდ მაღალია საწვავის ბიზნესიდან მიღებული დამატებული ღირებულების გადასახადის წილი აღნიშნული კატეგორიის ჯამურ გადასახადებშიც, თუმცა 2014-18 წლებში სტაბილურად ნარჩუნდება 11%-ის ფარგლებში. ეს კი ნიშნავს, რომ ღირებულებაში გამოსახული საავტომობილო საწვავის
საწვავის მოხმარება საქართველოს ეკონომიკის ზრდის პირდაპირ პროპორციულად იზრდება. მადლობა თათია. ნამდვილად საწვავის მოხმარება ერთ-ერთი საინტერესო ინდიკატორია, ისე როგორც ენერგიის მოხმარება, ელექტროენერგიის მოხმარება ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. ჩვენ კი ამ კვლევაზე უნდა გავაგრძელოთ და ნავთობის ბაზარზე საუბარი. ბესო ნამჩეოძესთან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი შემოგვიერთდა საქმე ენდილი სტუდიაში, რომელიც ერთ-ერთი ავტორი არის მათ შორის ამ კვლევის. ბესო დილამშვიდობის. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილით აღნიშნე, რომ მომხმარებლების მთავარი ინტერესი ნავთობის მიმართ არის ფასი და შემდეგ გაკვირდებიან ისინი საწვავის ხარისხს და ასე აკეთებენ არჩევას. ძალიან საინტერესო იყო იგივე საბიუჯეტო ნაწილშიც ამ კვლევიდან ტენდენციები და ბაზრის გადანაწილება, რომელი ქვეყნებიდან ვიღებთ უფრო მეტ ნავთობს. ყველას ერთნაირად არ გეკითხები, ახლა მოდი მივყვეთ ნაწილობრივ. ის ტენდენცია, რომელიც ბაზრის გადანაწილებას ეხება, რა აჩვენა რუსეთიდან გაზრდილმა და აზერბაიჯანიდან გაზრდილმა მოწოდების ზრდამ და რა იყო ამის ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი? ხო, რუსეთიდან მნიშვნელოვნად გაიზარდა და ყოველწლიურად იზრდება. 2019 წლის 5 თვე თავდება მის მონაცემები, ჯერჯერობით ჩვენ არ გვქონდა. შესაძლოა ისევ იყოს გაზრდილი. მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანული საწვავი ჯამშნაზეში რაღაც საშუალო ფასი უფრო დაბალი გამოდიოდა, ერთ გარკვეული მარკის ბენზინი უფრო დაბალი ხშირი მოხმარების ხარისხი და ხშირი მოხმარების ბენზინი, რომელიც უფრო რუსეთიდან შემოდიოდა და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, გარკვეულწილად რაღაც ის ტრანსპორტირება საზღვართან თქვათ ჩრდილოეთ ოსეთიდან გადმოტანა და რაღაცა მარტივია და ბევრი თქვათ უფრო წვრილ მოთამაშეებს თქვათ ბაზარზე შემოაქვს რაღაც ესეთი რაოდენობით ვიდრე დიდ კომპანიებს. ამიტომ გაიზარდა უბრალოდ რუსეთზე, იმიტომ ვამახვილებთ ჩვენ ყურადღებას როგორც არასასურველ პარტნიორზე და საწვავი ერთ-ერთი ესეთი სტრატეგიული პროდუქტია ხო ქვეყნისთვის და რაც უფრო დამოკიდებული ვიქნებით, ну რაღაც საერთო ჯამში მაინც ცუდია. მით უმეტეს რაც დიდი ბაზარია საკმაოდ, ბევრი ფული გადის აქედან ქვეყნიდან და ჯამში არა მარტო თქვა საწვავი, ყველაფერი ერთად რო ავიღოთ, საქართველოს ძალიან დიდი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი აქვს რუსეთთან. ხო ჩვენ რაღაც შეიძლება უხარია რომ ექსპორტი იზრდება რუსეთში, მაგრამ იმპორტიც იზრდება და იმპორტი უფრო მეტად გაიზარდა ჯამში. ან ეს რამდენად შეიძლება რომ იყოს თქვა რაიმე ფორმით ვინმეს მხრიდან გამოსწორებული. შენ ახსენე რომ მცირე ანუ მარტივი არის გადმოტანა არა თქვა მსხვილი კომპანიებისთვის, არამედ ინდივიდუალური, არ შესაძლოა არაბრენდირებული თქვა იგივე ბენზინგასამართი სადგურის მფლობელებიც ამ გზით ამარაგებენ მომხმარებელს. ზოგადად კვლევაში არის თუ არა ჩაშლილი, ან კონდეთ თუ არა წვდომა დაახლოებით რა წილი უკავია სწორედ არაბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებს, გავს ინფორმაცია არ ფიქსირდება. მაგრამ ვინ შეიძლება იყოს ამ თუმცა გვაქვს ესეთი ის რომ ხუთი მსხვილი კომპანიის, ცნობილი ხუთი მსხვილი კომპანიის წილი გვაქვს, რომელიც 70%-ამდე არის და შეიძლება ითქვას რომ დანარჩენი 30 ეგ არის. ხო, ხა სხვა ისეთი ცნობილი ბრენდირებული ბენზინი არ არსებობს ამ ხუთი კომპანიის გარდა. თუმცა ამ კომპანიებში, ამ არაბრენდირებულებში რაღაც ნაწილი ისწრება ამის გამოყოფა ძალიან რთულია, რომელიც ამ დიდ ხუთ კომპანიას ეკუთვნის და იქ ყიდის როგორც არაბრენდირებულს, იმიტომ რომ ნაკლები ხარჯით აკეთებს ამას, თქვათ ისე არ არის მოწყობილი ინფრასტრუქტურა და რაღაც და თქვათ 5-10 თეთრით შეიძლება იაფიდგეთ და თქვათ ამავე დროს ეგ იყოს ისევ სოკარის ვისოლის ბენზინგასამართის სადგური რაღაც სხვა სახელით, რომელიც არც მახსოვს ესეთი სახელებით რაღაც. შესაძლოა ყოველგვარი სახელის გარეშე იყოს ერთჯერადად. წილი არ შეიძლება ისეც რომ დავამატოთ 80%-ამდე. ხოდა ვინ შეიძლება ჩვენ ვამბობთ რომ პრობლემურია, როდესაც ასეთი უარყოფითი ბალანსი გვაქვს რუსეთთან და განსაკუთრებით მისი წილი როცა იზრდება, მაგრამ რა შეიძლება იყოს გამოსავალი, ანუ ეს უკვე მომხმარებლების საერთო განწყობამ და დამოკიდებულებამ უნდა გასაზღვროს თუ რაიმე ფორმით შესაძლებელია იგივე ამ ბიზნესის ან სახელმწიფოს მხრიდან აქტიურობა ან აქტივობა იმისათვის რომ თუნდაც ეს მონაცემები რაღაც პერიოდის განმავლობაში ამდენიმე წელში კიდევ უფრო მზარდ ტენდენციას არ გვაჩვენებდეს, არ თუ დაკორექტდება. მომხმარებელი ამ შემთხვევაში დაიბნება, ეს ვერ გაარკვე, სხვა რამოდენიმე ქვეყნიდან შემოდის, ხო, საწვავი ყოველი ჩასმის წინ, შეიძლება ვერც გაარკვიო, რომელიმეზე და რაღაც. უბრალოდ მე ვფიქრობ, აი რაღაც ესეთი გამოფრთხილებელი მოძრაობა უნდა იყოს რაღაც თავრობის მხრიდან, რომ ყველებს რომ თავი დავანებო, ძალიან რისკიანი ბაზარია. დღეს რომ ვიღაცას რაღაც რუსეთში ბიზნესი აწყო და იქიდან ექსპორტი აქვს, ან იმპორტი აქვს და რაღაც ფურჩა, უცებ შეიძლება დამთავრდეს ყველაფერი ერთი პოლიტიკური გადაწყვეტილების გამო, ხო? როცა თუ ადამიანი ამ რისკებს გაათავისებს,
არ უნდა ცდილობდეს მაინც და მაინც ბევრი ინვესტიციები განახორციელოს ამ მიმართულებით. ამაში ვხედავ რაღაც ისე გამოსვლას დანარჩენი რაღაც პირადი ამბავია ძალიან ინდივიდუალურად, თქვა მე არ ვივაჭრებდი, არ შემოვიტანდი რუსეთიდან ბიზნესს არ უნდა მოგებიანი იყოს. სხვა სხვისი გადასაწყვეტია, არა რისკების რო დაემატება ამ ამბავს, მე მგონი ცოტა უნდა დაფიქრდნენ უფრო. ზოგადად თათიამაც ახსენა, მნიშვნელოვანი არის იმის შედარება, რომ ნავთობის ბაზარი ბოლო 5 წლის განმავლობაში პროდუქტს 58%-ით გაიაფებულს აწვდის მთელ მსოფლიოს ჯამურად თუ შევხედავთ ამ 5 წლის ჯამს, რაც კვლევაშიც აღნიშნული იყო, მაგრამ საქართველოში იმის გამო რომ აქციის გადასახადი გაიზარდა, ფაქტობრივად გაორმაგდა, დიდად არ შეგვტყობია. რა აჩვენა ამ საერთო სურათმა ჩვენთან და ბევრი მითები არსებობდა ხოლმე ზოგადად ბენზინის მოხმარებასთან დაკავშირებით, ლარი სადღაც მიდიოდა, ან დღეს კიდევ სხვაგან მიდის და ასე შემდეგ და არის კარტერულ გარიგებებზე მუდმივად საუბარი და ამასთან დაკავშირებით ოფიციალური, თქვა სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან არ ყოფილა შესაბამისი პასუხი, რომ ვინმესთვის, თქვათ, რომ დაიდასტურებინათ, რომ ეს ჭორები ყოველ შემთხვევაში რაზეც პოლიტიკოსები აპელირებას აკეთებენ, რაიმე საფუძველთან არის ახლოს. დღეს რამდენად არის ნავთობის ბაზარზე ხელოვნური ფასები, თუ ის ფასები, რაც საქართველოში ფიქსირდება, არის რეალურად სწორედ ამ აქციზის გადასახადის გაორმაგებისაგან იმ დონეზე შენარჩუნებული, რა დონეზეც ჩვენ ვუყურებთ. ხო, ჩვენ ისეთ კვლევა 2014-18 წლები იყოს, მაგრამ თან დაემთხვა 2014 წელი, 14 წელი იყო, როდესაც ლარმა დაიწყო სწრაფად მნიშვნელოვნად გაუფასურება და 2014 წელი იყო, როცა პირიქით ნავთობის სოფლიო ფასმა დაიწყო შემცირება, იქ რაღაც ცნობილი ამბების გამო, ამერიკის, უკრაინის რაღაც ამბების გამო და მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ნავთობის სოფლიო ფასი უფრო ნაკლები პროცენტი, დაახლოებით 40%-ით არის შემცირებული, როდესაც ლარის კურსი უკვე არც ჩვენ კვლევის პერიოდში კიდე ამდენი არ იყო, 60-მდე იყო და მაშინ გამოდიოდა სადღაც 55%-მდე იყო ლარი გაუფასურებული, ხო? და როდესაც ჩვენი იმპორტიორები ამას ყიდულობენ დოლარში, შემოსავალი თქვა საცალო ქსელში აქვს ლარში, მე უნდა იყიდონ დოლარი და დოლარი შემოიტანო ბენზინს პირდაპირ უძვირდება და ისევე მოქმედებს ლარის კურსი ამ ბენზინის ფასზე, როგორც თვითონ საწყისი ფასი დოლარებში რაც არის, ხო? ამიტომ 2014 წელს ბენზინი ღირდა უფრო იაფი, დღეს უფრო ძვირი. ევრო რეგულარი ქონდა აღებული 2 ლარი ღირდა, ამ 2.35 ღირს ეხლა რაღაცა რამოდენიმე გადაგვარჩინა. აქციის რაც შეეხება, ეხლა მაქსიმუმ ამან მოუტანა, რო თქვა, რომ სულ ფასში შევიდა 18 თეთრი. ანუ აქციზი რომ არ გაორმაგებულიყო, ეგრებოდა ბენზინი უფრო იაფი, მაგრამ მაინც უფრო ძვირი იქნებოდა, ვიდრე თქვა იყო 2014 წელს, ხო? ამიტომ ვალუტის კურსი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ბოლო ამ 4 წელიწადში, რო ავიღოთ ფასის ჩამოყალიბებაში და იგივე თუნდაც იქ კონკურენციის აგენტოს კვლევის სენსკოქ ჩვენ დასკვნები განხილულსა ჯერ დააჯარიმა, მერე შეუმცირა, მაგრამ მაინც ჩვენც რო დავთვალეთ, იკითხება რომ 2014 წლამდე გაცილებით უფრო მაღალი მარჟა იყო მოგების, მაშინ თქვა კონკურენციის აგენტო 40-51-საც კითხვი და ეხლა შეიძლება იყოს მაქსიმუმ 5-10 თეთრი. ფაქტობრივად აღარ რჩება, იმენა ძვირია ლარში შესაწყიდი ბენზინი, შემდეგ გადასახადები, ასევე გაძვირებულია სხვა მიმდინარე ხარჯები, რაც ოპერირება სჭირდება ბენზინ გასამართი სადგურების და ასე შემდეგ, არ ვიცი. და ასე კომპანიების მოგება ზარალის უწყისებით გვაქვს კიდე ჩვენ ნაჩვენები. არაფერი აურმა, ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს რომელი იყო, ერთი მე მგონი ყველი იყო ზარალი დაასრულა გასული წელი 2017 წლის 18 წლის ანგარიშები ჯერ არ. აი ამ სავალუტო ცვლილებამ რეალურად რამდენჯერმე წამოწია ტალღა, როდესაც ნავთობ იმპორტიორი კომპანიები ითხოვდნენ მათ შორის ხელისუფლებისაგან, რომ კურსზე მიბმულიყო აქციზის გადასახადი ან რაიმე ფორმით შეემცირებინათ უკვე მიღებული გადაწყვეტილებიდან უკან. რა თქვათ, რას შეცვლიდა? მიუხედავად იმისა, რომ შენახაშო 18 თეთრი იყო რეალურად აქციის გადასახადი, 18 თეთრით არის გაზრდილი, რა ფორმით შეიძლება ხელისუფლების ინტერესის შემთხვევაში, რომ თქვათ ამ ბაზარზე ნავთობის ფასი იყოს დარეგულირებული, იმიტომ რომ ნავთობის ფასის ზრდა განსაზღვრავს მერე სხვა ბევრი პროდუქტის ფასის ცვლილებას და შესაბამისად ინფლაციაზე პირდაპირ აისახება ჯამურად. ხო, მე აქ ვერ ხედავ რაღაც დიდ პერსპექტივას, უფრო პოპულარული თემა მგონია, იმიტომ რომ ეხლა რომ შეაცირო 17-15 შეიძლება ამის გამო მოაკლდეს ძველ აქციზე რო დაუბრუნდეთ, მაგრამ ლარის კურსი ცოტა ზემოთ წავიდა ამ ბიზნეს სოფლიო ფასი, ისევ დაუბრუნდება ფასი ძველ ნიშნულს, გარდა ამისა, აქ ჩვენ ახსენები გვაქვს, რომ მოხმარება შემცირდა 2017-18 წლებში, ამ ბენზინის მოხმარება უფრო მეტი იქნება, სავაჭრო ბალანსი გაუარესდება, სავაჭრო ბალანსი გაუარესდება, ისევ ლარის კურსი დაარტყამს, ისევ ფასი გაიზრდება, გარდა ამისა ლარის კურსი რო დაარტყამს, ელექტროენერგია გაძვირდება, გაზი გაძვირდება და ბიზნეს არაფერი არ გაუმარტივდება მაინც, ხო? ამიტომ
თან ამის იმას თუ ავიღებ რა იყო კიდე არგუმენტი ხო რა ბენზინზე საერთოდ რატო არის აქციზი დაწესებული გარემოზე და რაღაცა და ის არის სტიმულია რომ აძვირებ რომ უფრო ნაკლები მოიხმარო იდეაში მე გადასახადების შემცირების მომხრეობა მაგრამ 200-300 მილიონი თქვა საწვავის ბიზნესიდან არ ამოვიღო ამას ჯობია რაღაც სხვას მოვაკლოთ ეგ თქვა და საშემოსავლო გადასახად შემომწიროთ ან მოგების ან დღეგე და ესე შემდეგ ეს პოპულარულია ბენზინს გაგიაფებ ბენზინს ბევრი ხმარობს მასობრივ იყოს არ შემიძლია არ კითხო ლარის კურსთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური თემა არის განსაკუთრებით გასულმა კვირამ ყოველდღიური სიახლეებით გაგონებრივ რამნაწილში და არც პოზიტიურით და ბევრჯერ დაისვა კითხვა თითქმის ყველა სტუმართან დავსვი ეს კითხვა ვინც ამ თემაზე შეიძლებოდა რომ ყოფილიყო რელევანტური მოპასუხე ვინ არის დღეს პასუხისმგებელი ეროვნული ვალუტის კურსზე იმიტომ რომ მათ შორის პირდაპირ ახდენს გავლენას ის ბენზინზე და მთელი მჯაჭვზე რომელიც უკვე აღწერეთ შეიძლება თუ არა იყო ბევრი საუბარი მსურა კურსთან დაკავშირებითაც შეიძლება თუ არა რომ ეს მახასიათებლები რომელზეც ძალიან აქტიურად საუბრობენ იყოს მსურავი კურსის დამსახურება ანუ ბოლო დროს ლარის მდგომარეობა რაც ხო ვიცით რომ ოფიციალურად ეს დანიშნული უფროსი არ ყავს პასუხისმგებელი მაგრამ თუ ამ მაღალ გაუფასურებაში შევხედავთ როლებს დღეს არის ცალსახელმთავრობის როლი და აღმასრულებელი ხელისუფლების იმიტომ რომ ლარის კურსი ჯამში აყალიბებს ეკონომიკური მდგომარეობა და ესე იგი არ არის ესეთი ეკონომიკური მდგომარეობა რომ სტაბილურობა შენარჩუნებულიყო ხო რაც აქამდე ვიცით თქვა მონაცემები და ახლად აპრილისში ჩათვლით თქვა სავაჭრო ბალანსი შედარებით გაუმჯობესებულია ტურიზმი გაზრდილია ფულადგზავნილები გაზრდილია მაგრამ ძალიან შემცირებულია 2018 წლის ჯერჯერობით პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს სავარაუდოდ და ეს ინვესტიციების დაყოფა ძალიან პირობითია პირდაპირია ისეთია თქვა ასევე არის სავალო კაპიტალი რომელიც ამავე დროს როგორც ინვესტიცია ისედაც განეხილება არის სესხათაღებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების არსებობს მათ შორის და ესე შემდეგ და აი როცა გამოქვეყნდება დიდი ალბათობით აქ იქნება ისევ კლება ხო და როცა ახლა უცხოური კაპიტალის მოზიდვა ხდება პრობლემა ეს ცალსახელმთავრობისკენ არის ხო თუ ამის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი რამაც კურსი ამ მდგომარეობამდე მიიყვანა სწორედ ეს ინდიკატორი იყო ტურიზმი ახსენე და კიდევ ერთი კითხვა აუცილებლად უნდა დაგისვა მით უმეტეს ამ თემასთან დაკავშირებით BMG საკმაოდ ვრცელ მასალას მოამზადებს უახლოეს მომავალში ტურისტების დახვედრისათვის ჩვენ გვჭირდება სერიოზული ინფრასტრუქტურა მიუხედავად იმისა რომ კერძო კომპანიები საკმაოდ აქტიურობენ ქუთაისის მაგალითზე ვნახეთ რომ სახელმწიფოს მხრიდან არ იყო ბევრი დადებული პირობა შესრულებული და ასე შემდეგ ვინ უნდა იყოს ზოგადად ვკითხულობ არა თქვა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე პასუხისმგებელი ახალი აეროპორტების მშენებლობაზე ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთებაზე ისეთი ინფრასტრუქტურული პროექტების როგორც არის აეროპორტი თუნდაც სახელმწიფო თუ ინვესტორები ვის უნდა მიუცეთ უფლება ამ ყველაფრის გაკეთების ხო, ну, აკრძალული არცაც არ უნდა კონდეს, უფლება უნდა კონდეს, ხო? მაგრამ აი წეღანავს თქვი, ხო, ინვესტორები არ შემოდიან, მსხვილი ინვესტორები და ისევ არ შემოდის აეროპორტებისაც შენებლად, როგორც სხვა სფეროებში, ხო? ამის მიზეზი არის ის შეთანხმებები, მათ შორის რომელიც დღეს არსებობს აეროპორტებში. კი, მათ შორის არის ის შეთანხმებები, მათ შორის არის არც ისე სტაბილური სიტუაცია, თუნდაც რუსეთის ფაქტორი და ასე შემდეგ, ну, ბევრი ახლა ბიზნეს გარემოს ვარყოფით იმ გეზრობის საუბრო შორს წაგვიყვანს, მაგრამ ზოგადად ესეთი ტურიზმის ტურისტების ზრდა ეს არის მაგრამ ამდენად ჭირდება ამ ტურისტებს ფრენა კიდე სხვა საკითხია იმიტომ რომ ძირითადად რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი ცალკე არის თქვა გაცილებით ნაკლები ეს ოთხი ქვეყანა ძირითადად რაც ჩამოუთვალე უკრაინა რომელსაც ასევე შეუძლია კიდე თქვა მაგრამ ის ნახეთ რომ პირდაპირ ფრენების შემთხვევაში იზრდება მათ შორის იზრდება მაგრამ ეს ასე პირდაპირ ფრენები თუ შეღავათიანი იქნება მათ შორის ну თბილისთან აქვს არაფერი აღარ ეშველება დიდხანს 160 კილომეტრის რადიუსში ესეთი ხელშეკრულება ხო არ შეიძლება უფრო მოშორებით შეიძლება ეს მოკლედ დასათვლელი ეს უნდა იყოს კომერციულად მომგებიანი პროექტი ხო თუ სახელმწიფო ამას გააკეთებს კომერციულ მომგებიან პროექტს შეკრავს და მერე თქვა მოიწვევს კერძო ინვესტორებს ტენდერი წარმომიდგენია რომ შესაძლებელია და შეიძლება რაღაც მცირე წილი აქ იყოს სახელმწიფოს ტერიტორიით მიწით ან რაღაც შევიდეს რომ ცოტა გაუიაფოს ინვესტორს იმდენი გამოუყენებელი მიწა გვაქვს მაინც ზარალის მეტი არაფერი არ მოგხსნე ხარ რაღაცას რომ გადასცე რომ
შეღავათი გაუწიო. თუმცა იმ გარემოდან გამომდინარე შენ თვლი რომ სახელმწიფოს უნდა კონდეს ინტერესი, იმიტომ რომ რთული არის რომ ინვესტორის ინტერესი არსებობს. ხო, ჩვენ ესე თუ რაღაც ავაშენოთ აეროპორტი, რომელიც წამგებიანი იქნება და სახელმწიფო ბიუჯეტი და დაფინანსდება და ჩამოვიყვანოთ ტურისტები, რატომ უნდა დაუფინანსოთ ჩვენ უცხოურ ტურისტებს საქართველოში მგზავრობა, ახლა რას დახარჯებენ ახლა ინვესტორებს ბიუჯეტიდან იყოს ხო რაღაცა ეს არც ვერ იქნება ახლა თავარი ისა ხო ანუ მაშინ იმ ტურისტის ჩამოსვლა უფრო ნაკლებ მომგებიანი იქნება საქართველოს და შეიძლება თავისი ტემპით ახლა რაც იზრდება საკმაოდ კარგი ტემპი აქვს ისე დაძრდით ეს ტემპით რომ შევინარჩუნოთ და კარგი შედეგი იქნება მილიონ ახლა მე ჩამოდის რაღაცა ყოველ წელს და აეროპორტი ანუ ისე ვამბობ რომ ბიზნეს კომერციულად არის დასანახი რამდენად მომგებიანი იქნება და რა შეუძლია გააკეთოს მთავრობას. დიდი მადლობა საინტერესო კვლევისთვის და საინტერესო პასუხებისათვის მნიშვნელოვან თემებზე. ბესენ ამჩაოძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროს ანალიტიკოს მასპინძლობდით საქმე ინდელის ეთერში. შესაძლოა წინ ფრენების განრგი გველოდება ნაგრძელოდიანი ამინდის პროგნოზით და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. PSP-ში აქცია ვინის ფაფებზე დაბრუნდა. შეიძინეთ 100%-ით ნატურალურ რძეზე დამზადებული ვინის 2 ფაფა და მიიღეთ მესამე საჩუქრად. ასევე საუკეთესო ფასი ვინის რძეზე. მხოლოდ 12 ლარად და 80 თეთრად. ჰიპის 2 ფაფის შეძენისას მიიღეთ კიდევ 2 ფაფა საჩუქრად. ჰიპის 2 პაუჩის შეძენისას მესამე საჩუქრად. დასაჩუქრით ნუტრილაკის ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას და მიიღეთ ორწყობილა, როცა გავიზრდები. PSP. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. შენს გახდი ჩვენი ბინადარი. თქვენს კარგ განწყობას ალერგია აფერხებს, ცემინება, ქავილი, სურდო, ცრემლდენა. PSP-სთან ერთად ალერგიის დამარცხება მარტივია. მხოლოდ PSP-ში ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტები ყველაზე დაბალ ფასად. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეგზოტიკური ინდონეზია, ბალის ზღაპრული კუნძული, საბერძნეთი, ლეგენდარული კუნძულები კრეტა და მიკონოსი, დაუწყარი კრუიზი ხმელთაშუა ზღვაზე, სტუმართმოყვარე სიცილია, ანტალიის ფირუზისფერი ზღვის სანაპირო, იტალიის მარგალიტი, ჯადოსნური რიმინი, თუმოროულენდის მუსიკალური ფესტივალი. მოგზაურობა იწყება აქ. ტუროპერატორი კაპიტან ბლუსი, მარი ბროსესორი. იგრძენით ნარჩევი მარცვლების მაგია. ყავაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი შიგთავსია. შეიცანით იაკობსის არომაგია. კალცემინი ადვანსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადვანსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. და ღვთის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე.
გასინჯეთ ინოვაციური იაკობს 3-1-ში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი, 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე, 995 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი. ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი. მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენი? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ფრჩხილისა და კანის სოკოს სერიოზული პრობლემაა. სტიბერილის ხსნარი ღრმად აღწევს ფრჩხილსა და კანში, ანადგურებს სოკოს, ამცირებს ანთებას, ხსნის ქავილს. სტიბერილი ჯანმრთელი ფრჩხილებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გაქვს ქერატმა ან წაბლისფერი, ჟღალიან თუნდაც ჭაღარა. მნიშვნელობა არ აქვს როგორი თმა გაქვს. PSP-ში ჯანსაღი და მძინვარე თმის აქცია დაიწყო უფროსებისა და ბავშვებისთვის. მიიღეთ 50%-მდე ფასდაკლება შამპუნებზე, ბალზამებზე, ნიღბებზე, სპრეიზე, მშრალ შამპუნებზე, ზედებსა და საღებავზე. PSP ჯანსაღი თმის ექსპერტი. და შუაღამით კონკია სეტლმა ყველის ფორმა მიიღო. საუზმე თუ შეიძლება. ყველის? უფრო სწორად გოგრის, როდესაც მას გამოეკიდა პრეზიდენტი. ვინ პრეზიდენტი? ჯადოსნური. დნარიყვალი პრეზიდენტი დამზადებულია უგემრიელესი ნაღების ყოლისა და ხაჭოსგან, რომ თქვენი ყოველი დღე დაიწყოს. ჯადოსნურად. დნარიყვალი პრეზიდენტი. შეხედეთ ცხოვრებას მადიანა. ხელობა, რომლის შენარჩუნებას ისტორიული მნიშვნელობა აქვს. ერმილე მაღრაძის სახელოსნო ახალ თაობას უძველეს ტრადიციას და ცოდნას გადასცემს. ჩვენი გადამღები ჯგუფი გორში მდებარე ტიხრული მინანქრისა და ჭედური ხელოვნების სახელოსნოში შეიხედავს. მუსიკალური ჯგუფი, რომლის რეპერტუარი არა ერთი ან ორი ავტორის, არამედ ყველა წევრის მონაწილეობით იქმნება. მოусმინეთ ბენდს Blue Cat პირველამდე პირდაპირ ეთერში, ცოცხალი შესრულებით. ქართულ-შვედური ფილმის გადამღები ჯგუფი კანიდან დაბრუნდა და ჩვენ ვიცეკვეთ კინოკრიტიკოსთა ყურადღების ცენტრში და ძალიან კარგი ახალი ფილმების რეიტინგის საპატიო ათეულში. ფესტივალის შტაბ-ეშტილებებს პირველამდე ფილმის მსახიობები და პროდიუსერი გაგვიზიარებენ. რა ხდება დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო?
საკითხი, რომელიც ისევ გააქტიურდა. საქართველო და აზერბაიჯანი. დელიმიტაცია, დემარკაცია და შეუთანხმებელი საზღვარი. ისტორიული ფაქტები, დოკუმენტები და დღევანდელობა. რა გამოსავალი არსებობს და როგორ გადაწყდება დავით გარეჯის საკითხი. აქტივისტები სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე. ოპოზიცია. აზერბაიჯანმა სახელმწიფომ დაინახა, რომ ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, პატრონი არ ყავს. ეს პრობლემა წინა და წინის წინა ხელისუფლების დროსაც არსებობდა, მაგრამ ასეთ კრიტიკულ ზღვარამდე არასდროს არ მისულა. საპატრიარქო. რითიც შეგვეძლება დავეხმარებით აქ. პრობლემა ალბათ საერთო არის სახელმწიფოსა და ეკლესიისა. საქართველოს მთავრობა. ვერც ერთი, ვერც ორი და ვერც სამი რაუნდით ეს ვერ გადაწყდება. მაგრამ მთავარია რომ იყოს მზაობა, იყოს პოლიტიკური ნება. ამ კომისიის და ამ მოლაპარაკებების შედეგი უნდა იყოს მისაღები და მისასალმებელი როგორც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობისთვის, ასევე ჩვენი ეკლესიისთვის. საქართველოს პრეზიდენტი. მე ვთვლი რომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მოვალეობა, რომ ამ ქვეყანას მივცეთ მისი სამუდამო საზღვრები, რის გარეშეც ჩვენ ბოლომდე დამკვიდრებული ტერიტორია არ გვექნება და ბოლომდე დამოუკიდებლობა გამყარებული არ იქნება. პირდაპირი ჩართვა ბაქოდან. დღეს დავით გარეჯა. განხილვა ხალხის პოლიტიკის სტუდიაში. ისტორიკოსები, დიპლომატები, ექსპერტები, სასულიერო პირები, აქტივისტები. სახამოს 8-ზე. სათხოვნელად მოვედი. ძალიან ნანობი ყველაფერს რაც გაგიკეთე. იმედგაცრუებული ქალი, რთული არჩევანის ზღვარზე. ყველაფრის თავიდან დაწყების შანსი. არ დავუშვებ რომ ბედნიერები იყვნენ. თუ ხაფანგი. მიშველეთ. კვლავ ჯოჯოხეთში შესატყუებლა. ისევ ის მარკო ხარ. არ შეცვლილ ხარ. ბრძოლა ბედნიერებისთვის გრძელდება. ურჩევნიათ მიფრთხილდნენ. ყველაზე საინტერესო. ამჯერად რა გააკეთე? იწყება ახლა. შენ ჩემი შეცდომა ხარ. ნუ მიმატოვებ. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის 3 საათზე TV პირველის ეთერში. ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. ისე მიყვარხარ ჩემო სამშობლო, ამაზად ვარ რომ შენთვის სიცოცხლე დავთმოდა, თუ კი ვინმე შემოგესევა. პირობას გაცალე ვარაფერს დავათამო, სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო, სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო.
რადიო თავისუფლების გადაცემა პერსპექტივა. ჩვენ საუბრობთ საქართველოს დასავლურ პერსპექტივაზე. იმაზე თუ რა გვიშლის და რა გვიწყობს ხელს დემოკრატიის გზაზე. კი ამბობთ ადამიანებზე, რომლებიც სამშობლოდან შორს, მაგრამ მაინც სამშობლოდ ცხოვრობენ. ვიყურეთ ტელეკომპანია პირველის ეთერში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. გუშინ დამოუკიდებლობის დღე ვიზეიმე 101 დამოუკიდებლობის დღე, რომელიც სინამდვილეში უწყვეტად მხოლოდ 28 წელს ითვლის და იმ ქვეყნის ისტორიიდან, რომლის ტერიტორიის მეხუთედიც დღემდე ოკუპირებულია, სწორედ ეს 28 წელი შეგვიძლია რომ შევაჯამოთ. დღეს საქართველოს ტერიტორიაზე მართულ ხარჯებს ბევრი ადგილზე შეხვდებით, მათი ადგილი იქ რომ არაფრით არ არის და ამ პირობით მშვიდობიანობის დროს სინამდვილეში ჩვენი ფრონტის ხაზი გვაქვს, რომელიც დემოკრატიაზე გადის. სწორედ ამიტომაც დღეს საღამოდან ოფიციალურად სტამბაში დემოკრატიის ფრონტისპირა ცენტრი განთავსდება. ცენტრის ამოცანა კი ავტორიტარიზმის კორუფციისა და კლეპტოკრატიის საფრთხეებისადმი წინააღმდეგობის გაძლიერება. დეტალებში ჩვენი სტუმრები გაგვარკვევენ უკვე ბებ ხაბაძიკაძესთან ერთად საქმე ინტილის ეთერში, დევიდ კრამერი მაკკეინის ინსტიტუტის ადამიანის უფლებების და თავისუფლების მიმართულების ხელმძღვანელი და ნინო ევგენიძე ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად და ნინო მინდა შენგან დავიწყო ამ ცენტრის იდეაზე, საქართველოს არჩევანზე, რატომ არის ის საქართველოში, რა ფუნქციას და როლს შეასრულებს ეს ცენტრი, ვისთვის არის საინტერესო, ვინ იქნებიან მის წევრები, მოკლედ მოგვიყევი რას წარმოადგენს ცენტრი, რომელიც დღეს ოფიციალურად უკვე კარს გაუღებს ყველა დაინტერესებულ ადამიანს. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის და პირველ რიგში თუ შეიძლება დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რა თქმა უნდა, ფრენსის ფუკუიამას, დევიდ კრამერს და აჭარა ჯგუფს და პირადად ვალერი ჩეხერიას, რომელმაც მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს მსოფლიო მნიშვნელობის ცენტრი სწორედ სტამბაში დაგვეფუძნებინა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის თანამედროვე ზოგადად ისინი თანამედროვე საქართველოს პატარ-პატარა მოდელებს ქვეყნის მასშტაბით ქმნიან და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის დემოკრატიის დაცვა ეროვნული უსაფრთხოების საკითხი გახლავთ, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი სწორედ დემოკრატიის იმაზე რომ ვიყოთ დემოკრატიული თავისუფალი და ლიბერალური ქვეყანა, სწორედ ამაზე გადის, რომ გვექნება ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერა იმისათვის, რომ საქართველო იყოს თავისუფალი დამოუკიდებელი დემოკრატიული ქვეყანა და სწორედ ამ ცენტრის ჩამოყალიბებაც ამ მიზანს ემსახურება საქართველოში, რომ იყოს გამაერთიანებელი რეგიონში ზოგადად მოგეხსენებათ ჩვენ დემოკრატიის ასე ვთქვათ შუქურას ვეძახით ხო? თლა შუქურა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველო არის ის კუნძული, სადაც ამ ღირებულებების ასე ვთქვათ დაცვა და მხარდაჭერა ხდება და ამ ადამიანების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ გადაწყვიტეს, რომ ესეთი ესე ვთქვათ ფრონტისპირა დემოკრატიის ცენტრი სწორედ საქართველოში გახსნილიყო. მოგეხსენებათ ფრენსის ფუკუიამა იქნება სამეთვალყურეო საბჭოს ხელმძღვანელი და დევიდი უხელმძღვანელებს მოკლედ მთელს ამ პროექტების განხორციელებას მთელი რეგიონის მასშტაბით, რომელიც მოიცავს საქართველოს, აზერბაიჯანს, თურქეთს, რუსეთს, უკრაინას, მოლდოვას და ბელარუსს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ თავისუფლების მოყარე ადამიანების აქ თავმოყრა და ერთობლივი ღონისძიებების განხორციელება იმ 21 საუკუნის საფრთხეების წინაშე, რასაც თქვენ თვითონაც მოგეხსენებათ, რომ ემუქრება დემოკრატიას, იმიტომ რომ მთელს მსოფლიოში შეიმჩნევა უკუსლა დემოკრატიული ღირებულებებიდან და დემოკრატიული ფასეულობებიდან. თემებზე აუცილებლად გავაგრძელებთ, თუმცა მინდა ბატონ დევიდს ვკითხოთ, თუ სწორად მახსოვს, სულ რამდენიმე თვის წინ იყო თქვენი კომენტარი, რომ არ მინდა საქართველოში ნიჰილიზმი არსებობდეს, რომ ევროპული გაერთიანებების მიმართ არ არის შანსი, რომ მალე გახდეთ მისი წევრები. ეს ცენტრი იქნება თუ არა მათ შორის ევროგაერთიანებების მისწრაფებისადმი ქართული საზოგადოების კიდევ უფრო მეტი ენთუზიაზმით მუშაობისა, რომ უფრო მეტად ერთგულები იყვნენ იგივე დემოკრატიული პრინციპებისადმი და იყოს უფრო მეტად მუშაობა საიმსოდ, რომ გამართული სტრუქტურები არსებობდეს ქვეყანაში.
Well, I think when we look at Georgia, Georgia's come an enormous distance. საქართველოს ძალიან დიდი მანძილი გაიარა საბჭოთა კავშირის დასლის შემდეგ დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან და ჩვენ ვნახეთ ბევრი არარეგულარული განვითარება და საქართველოში გაიმართა არჩევნები, საქართველოში ჩამოყალიბდა დემოკრატიული ინსტიტუტები, მაგრამ ჩვენ მსოფლიოში და ბევრ ქვეყანაში ჩემი ქვეყნის ჩათვლით დავინახეთ ერთგვარი მოცემულობა, რომ დემოკრატიის განვითარება არასოდეს არ მთავრდება. ამერიკაშიც არის აღმასვლა და დაღმასვლა და ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ საქართველო უნდა განაგრძოს თავისი ბრძოლა დემოკრატიისთვის და მას აქვს ქვეყანა ჩრდილოეთით, რომელიც იღებს, რომ დემოკრატიას ძირი გამოუცხადოს საქართველოში და საქართველოს უნდა გააორმაგოს თავისი ძალისხმევა, რათა არ დადგეს დემოკრატიის გზაზე. როგორც ნინომ თქვა, საქართველოს ეს არის დემოკრატიის კუნძული ამ რეგიონში. და ამ ცენტრის გახსნით არის უკვე შესაძლებლობები არა მხოლოდ ქართველებისთვის, არამედ სხვა ადამიანებისთვის რეგიონში. ფრონტის ხაზი ჩვენთვის საიმისოდ, რომ დემოკრატია იყოს უფრო მეტად დაცული. რა თემები არის უფრო მეტად თქვენთვის დღეს საქართველოში პრობლემატური, სადაც უფრო მეტი აქტიურობით უნდა ვიყოთ წარმოდგენილები? I think that the center will have opportunities to focus on democracy as well as დემოკრატიაზე ქვეყნის შიგნით, ასევე მთელი რეგიონის მასშტაბით. The region is in desperate need of რეგიონს განსაკუთრებით სჭირდება უფრო მეტი თავისუფლება, უფრო მეტად დაცვა ადამიანის უფლებებისა, უფრო მეტი დემოკრატიული პროგრესი. არიან მამაცი ადამიანები, რომლებიც ყოველდღე იბრძვიან თავიანთ ქვეყნებში, რათა უფრო მეტად დემოკრატიული მომავალი ჰქონდეთ და ეს ცენტრი მათ შესაძლებლობას შეუქმნის, რომ შეადარონ ერთმანეთს გამოცდილება, მიღებული გამოცდილება ასევე კიდევ რომ ერთგვარი უსაფრთხო ადგილი გამოიყოს მათთვის ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე და ასევე კიდევ ეს დამოკიდებული იქნება გარე ექსპერტებზეც, რომლებიც კარგად იცნობენ ამ რეგიონს და ვისაც შეუძლია რომ რჩევა მიაწოდოს. ბატონ დავით, ვის გაერთიანებს ეს ცენტრი? მე გულისხმობ როგორც ქვეყნებს, ასევე ადამიანებს, ანუ ვინ იქნებიან ამ ცენტრის მუშაობაში ჩართული და რა პროექტებს განახორციელებთ, რომელიც უკვე ასე ვთქვათ წინასწარ დაგეგმილი გაქვთ რა მიმართულებებით გეგმავთ მუშაობას? If I understood the question, it will be an opportunity ეს იქნება შესაძლებლობა ადამიანებისთვის, რომ მოვიდნენ კვლევები განახორციელონ, ანალიზი ჩაატარონ, ასევე განიახლონ ცოდნა და კიდევ უფრო მეტად განაახორ ენერგია მათი ბრძოლის შემდეგ. ეს ასევე ყურადღებას გამახვილებს კიდევ სოციალურ მედიაზე და თანამედროვე ტექნოლოგიებზე, როგორ შეიძლება სოციალური მედიის ეფექტურად გამოყენება იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ ადამიანის უფლებების და დემოკრატიისა და თავისუფლებისთვის. სოციალური მედია შეიძლება დემოკრატიისთვის ბრძოლის საწინააღმდეგოდაც იქნას გამოყენებული. მაგალითად, ესეც ძალისხმევას ვხედავთ ჩვენ რუსეთში, სადაც ისინი ცდილობენ რომ შექმნან თავიანთი ინტერნეტი, რაც საფრთხეს წარმოქმნის. ჩვენ ვხედავთ ჩინელებს და Huawei ცდილობს რომ განავითაროს 5G, არის უფრო მეტი ჩინური მოძრაობა საქართველოშიც და რეგიონში. ჩინეთი ეს არის ავტორიტარული რეჟიმის ქვეყანა და ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ მაშინაც კი, როდესაც ქვეყანაში არსებობს ინვესტიცია ტექნოლოგია, მაინც ეს არ შეიძლება არ ვაღიაროთ, რომ თუ შეიძლება დავამატებდი ამასთანავე, რომ თქვენი კითხეთ, რომ ვინ იქნებიან ამ მონაწილეები ამ ყველაფრისა და მოგეხსენებათ, რომ ფრენსის ფუკუიამა ლიდერთა განვითარების აკადემიის, ასე ვთქვათ, კუთხით, მთელი მსოფლიოს მასშტაბით სწორედ ამ ცვლილებების მომტანი ადამიანების და დემოკრატიის და თავისუფლების ლიდერების ტრეინინგებს ახორციელებს თვითონ პირადად მთელს მსოფლიოში და განსაკუთრებით საქართველოზე და უკრაინაზე არის ის ფოკუსირებული. უკრაინაში 100-ზე მეტი, ასე ვთქვათ, მონაწილე ყავს, ვისაც გავლილი აქვს მისი ეს დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ტრეინინგები და კურსები და ჩვენთანაც შარშან 100 მონაწილე ყავდა უკვე ამ კურსის მონაწილე და წელსაც, ასე ვთქვათ, იგეგმება ოქტომბერში ახალი კურსის გამოცხადება. ეს არის მუდმივი პროცესი, იმიტომ რომ მე არ ვიცი სხვაგან არც ერთ ქვეყანაში და
ზოგადად არც ვიცი სოფლიოში ისეთი ვინმე ინტელექტუალები როგორც ფრენკი და დევიდი არის, რომლებიც ამ ყველაფრის უკან დგანან და პირადად ასე ვთქვათ არიან ჩართულები ამ ადამიანების მომზადებაში და იმაში, რომ უფრო მეტი ეს წრე გაფართოვდეს ადამიანებისთვისაც თავისუფლება, დემოკრატია და ის ღირებულებები, რასაც ლიბერალური ღირებულებების დაცვა ქვია, ვისთვისაც მნიშვნელოვანია და შეუძლიათ მათ ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა და ცვლილებები ეს აქტიური ოფისი, თუ ეს იქნება დაახლოებით იგივე ინტენსივობით შეხვედრები, როგორც ეს ამ დრომდე იყო. არა, რა თქმა უნდა, ეს იქნება ყოველდღიურ რეჟიმში, თავისი საერთაშორისო ანუ რა ქვია, სტიპენდიების პროგრამებით, რომლებიც ჩამოვლენ და უცხოელები აქ იქნებიან ბაზირებული და ქართველებთან ერთად და სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ჩვენი მეზობელი ქვეყნების ფრონტისპირა ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად შეეცდებიან, როგორც დევიდმა აღნიშნა, ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით იქნება ეს თუ ახალი ინოვაციური პროექტების თუ ახალი შესაძლებლობების და ახალი მიდგომების იმისთვის, რომ დემოკრატია იყოს უფრო მტკიცე ამ რეგიონში და არა მარტო ამ რეგიონში, ამ მიმართულებით იქნება ეს ყოველდღიური აქტივობა მიმართული და რა თქმა უნდა, არ იქნება ესეთი სტატიკური მე დემოკრატიასთან ერთად ტრადიციულად მინდა რომ ცოტა ეკონომიკაზეც ვიკითხო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა დრო აქვს ბატონ დევიდ, თქვენ კიდევ გუშინ ბევრი მოვიწეს ხოთაშორის თქვენი გამოსვლებიდან ბოლო ნაწილში და კიდევ ერთგან ამბობთ რომ საქართველოს ისეთი მიმზიდველი უნდა გახდეს და ისეთი გამართული ქვეყანა უნდა იყოს რომ ყველას მოუნდეს აქ ინვესტირება. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე დემოკრატიისა და ეკონომიკის ერთმანეთისათვის მნიშვნელობაზე და ძალიან აქტუალურია ბოლო დროს ინკლუზიურობის ნაწილი. მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატია თავისთავად ყველას თანაბრობას გულისხმობს, რამდენად შეიძლება დღეს საქართველოში ვთქვათ რომ განვითარება არის ინკლუზიური, მათ შორის ეკონომიკის განვითარება არის ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომი. საერთოდ სად არის დღეს საქართველოს ეკონომიკური განვითარების ნაწილში დემოკრატიასთან ერთად? I'm sorry. I couldn't quite get it. Okay. ქართულად უპასუხებ, კაი, მაშინ რადგანაც იმას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მიდგომა ესეთი გახლავთ და რა ვიცი, ალბათ გვისაუბრია ამის თაობაზე, რომ რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს ინვესტიციებისთვის მიმზიდველი, აუცილებელია მისთვის, ანუ ამ ქვეყნის ინსტიტუციები, როგორიც არის სასამართლო, ის თავისუფალი ინსტიტუტი, ანუ ინსტიტუტების თავისუფლება და სიძლიერე ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ ქვეყანაში შემოვიდეს უფრო მეტი ინვესტიციები ამ მიმართულებით, სწორედ ეს სასამართლო ხელისუფლების ბიზნესის გარემო, უფრო ლიბერალური გარემო უნდა იყოს უზრუნველყოფილი. წინააღმდეგ შემთხვევაში მე არ ვიცი, რითი უნდა გაუწიოთ ჩვენ კონკურენცია სხვა ქვეყნებს, იმიტომ რომ ხა დაბალი გადასახადები და ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა ბიზნესის ანუ რეგისტრაცია უკვე აღარ არის, არანაირ სიახლეს არ წარმოადგენს. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს კონკურენტული და ეს სიმდიდრე, ასე ვთქვათ, ინკლუზიურად გადანაწილდეს მთელს მოსახლეობაზე, ამისთვის აუცილებელია მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში ინვესტიციების ზრდას. ჩვენი ქვეყნის თორ ჩინეთი ვახსენე და ჩინეთს ეგ პრობლემა არ აქვს. ჩინეთს და რუსეთს შეიძლება ეგ პრობლემა არ გქონდეთ, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენთვის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება სწორედ დემოკრატიის ხარისხზე და ვიქნებით თუ არა დემოკრატიული ქვეყანა ამაზე გადის, ეს უნდა იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი. და არც ნაბარ ახალ ბევრ პროექტს წარმოგვიდგენთ უახლოეს მომავალში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დევიდ გრამერი, მაკეინის ინსტიტუტის ადამიანის უფლებების და თავისუფლების მიმართულების ხელმძღვანელი და ნინო ევგენიძე ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი იყვნენ საქმე ენდლის ეთერში. დეტალებთან დაკავშირებით დღეს საღამოს 7 საათზე კიდევ უფრო მეც სწორედ ამ ცენტრის პრეზენტაციისას გავიგებთ და დარწმუნებულია რომ ჩვენი მაყურებელი ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს გაეცნობა და ამ ცენტრის დახმარებითაც გვექნება ბევრი თქვენთვის გასაზიარებელი. მადლობა მათ იმისათვის რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ კი მცირე სარეკლამო პაუზა გვალდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე სახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. გაწუხებთ ვენური უკმარისობა, დაღლილობის, სიმძიმის, სიმხურვალის შეგრძნება ქვედა კიდურებში. PSV-ში ჯანმრთელი ვენების აქცია დაიწყო. მიიღეთ გრანდიოზული ფასდაკლებები ვენური უკმარისობის სამკურნალო გარანტირებული ხარისხის ათეულობით მედიკამენტზე. წარმოებულია ევროკავშირში, მსოფლიოს წამყვანი კომპანიების მიერ. იმოძრავეთ თავისუფლად PSV, ჩემი ოჯახის აფთიაქი. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. 11 ივნისი, ოპერისა და ბალეტის თეატრი, რადიო ჰოლდინგი ფორტუნა წარმოგიდგენთ წლის მთავარ მუსიკალურ მოვლენას ოქროს ტალღა, სპეციალური სტუმარი მარკ მარტელი, ეძღვნება Queens. ბილეთები იყიდება TKG-ზე და თეატრის სალაროში. ისეთ მეგობართან როგორიც ბარნია, ყველგან აღმოჩენები გელის. ბარნის ნაზი ბისკვიტი წყვება მარტივი და ნაცნობი ინგრედიენტების გამოყენებით. ბარნი წინ იმდენი აღმოჩენაა. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. შევხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. კაპიპალპი, ფორთოხლის და მხიარულების გემო. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა, დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენ შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. ტახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს სამიერთში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი.
საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. განვითარებულ და მათ შორის განვითარებად ქვეყნებში კაპიტალის ბაზარი საბანკო სისტემის პარალელურად ფინანსური რესურსების მოზიდვის ალტერნატიულ საშუალებად განიხილება. განვითარებული კაპიტალის ბაზარი ბიზნეს სამყაროსათვის კონკურენტულ გარემოს ქმნის, ხელს უწყობს დანაზოგების უფრო ეფექტიან განაწილებას და კომპანიებისათვის ფინანსური რესურსების მოზიდვის ალტერნატიულ წყაროს წარმოადგენს. მთელ ამ შინაარსს რომ დავუკვირდეთ, საქართველოსთვის კაპიტალის ბაზრის განვითარება მისწრება იქნებოდა. ის გახდება რესურსების მოზიდვის მაღალ ეფექტიანი წყარო. ემიტენტებისა და ინვესტორებისათვის მისცემს საშუალებას მიიღონ თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული საფინანსო მომსახურების სრული სპექტრი. კაპიტალის ბაზარს თავის მხრივ ექნება საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისი და განვითარებაზე ორიენტირებული მარეგულირებელი გარემო, რომელიც ბაზარს მისცემს, რომ ეფექტიანად ფუნქციონირების საშუალება იყოს და უზრუნველყოფს მაღალი დონის სანდოობასა და ინვესტორთა დაცულობას. კაპიტალის ბაზრის განვითარებას ხელს თავის მხრივ შეუწყობს კერძო და სახელმწიფო სექტორის ინვესტიციები და მათ მიერვე დაწესებული ბაზარზე ქცევის გონივრული წესები. წარმატება კერძო და საჯარო სექტორისათვის კი ერთობლივი ძალისხმევით შეიძლება იყოს მხოლოდ მიღწევადი, მაგრამ დღეს ეს ძალისხმევა მხოლოდ ერთიან მოწოდებებში თუ გაერთიანდება. ძირთად სხვა მიმართულებით ვერ ხედავთ ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობთ ჩვენც აქტიურად ვიყოთ და მივუყვეთ ფერხულს ამ ტემპის განვითარებისას. სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ და გვერდება ლევან თაღიაშვილის სტუმართან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად ყოველკვირეულია ჩვენი მიმოხილვები ქართული საფონდო ბირჟიდან და მუდმივად ვცდილობთ სულ მინიმალურ აქტივობასაც არ მოვკლოთ ყურადღება, მასალა და გარიგებები არ ჩვენ და არც მაყურებელს თუ მკითხოს დიდად არ გვანებიურებს, რა პრინციპებზე უნდა აიგოს, რა მიმართულებით და რა თანმიმდევრულობით უნდა განვითარდეს კაპიტალის ბაზარი, რა არის საჭირო მოკლე და საშუალოვადიან პერიოდში დასახული მიზნების მისაღწევად. ასევე რა როლი უნდა ითამაშონ ამ პროცესში სხვადასხვა მონაწილე მხარეებმა. ამ თემაზე დღეს მხოლოდ ვიწყებთ ამ ფორმატში საუბარს ჩვენ სტუმართან კავკასიის კაპიტალის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ლოლაძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის მოგესალმებით და მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. პირველ რიგში ჩემი აზრით, როდესაც ფასიან ქაღალდებზე და ზოგადად საქართველოს კონტექსტზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ სანდოობაზე, იმიტომ რომ თუ მომხმარებელი ნდობით არ აღიჭურვა ამ სექტორის მიმართ და ზოგადად ამ სფეროს მიმართ, წყალში ჩაგვეყრება ფაქტობრივად მთელი საუბარი. რა ბერკეტები არსებობს დღეს იმისათვის, რომ მომხმარებელი იყოს დაცული და რა, ასე ვთქვათ, დაზღვევა არის აი ამისთვის აუცილებელი და საჭირო. თქვენის ნებართვით მანამ მაგ კონკრეტულ კითხვაზე პასუხს გაგცემდით, მე მაინც უფრო ზოგადად მინდა დავანახო მაყურებელს ის მნიშვნელობა, რა მნიშვნელობაც გააჩნია კაპიტალის ბაზარს. თქვენ კი გააკეთეთ კარგი შესავალი, მაგრამ მე მინდა სხვა თვალით დაგანახოთ. ჩვენ უკვე 39 წელია საბაზრო ეკონომიკაში შევაბიჯეთ ფორმალურად, მაგრამ რეალურად საბაზრო ეკონომიკა რას ნიშნავს? საბაზრო ეკონომიკა ნიშნავს, თუ ძალიან ესეთ საფუძვლებში ჩავალთ, ეს არის საკუთრება საწარმოებზე, წარმოების საშუალებებზე, როდესაც არის კერძო ხელში. დღეს საქართველოში ბიზნესის მესაკუთრე ძალიან პატარა რაოდენობა, სულ 5%-ზე მეტი თუ იქნება. ამ დროს სწორედაც რომ კაპიტალის ბაზარი, ფასიანი ქაღალდის ბაზარი, საფონდო ბაზარი არის ყველაზე მარტივი გზა იმისთვის, რომ ნებისმიერი მოქალაქე გახდეს ინვესტორი. ნებისმიერი მოქალაქე გახდეს ბიზნესის მესაკუთრე.
და ფაქტობრივად გახდეს სრულუფლებიანი წევრი ამ საბაზრო ეკონომიკის, რომელშიც ჩვენ მე მინდა რომ არა ფორმალურად, არამედ რეალურად გადავახიჭოთ. სწორედ ამიტომ არის უმნიშვნელოვანესი რომ ეს კულტურა, ეს ცნებები რაც შეიძლება ფართე საზოგადოებაში გავავრცელოთ, გავაგებინოთ ადამიანებს და მე მივესალმები თქვენს ინიციატივას, რომ ამ მიმართულებით დავიწყეთ ჩვენ ასე ვთქვათ კონკრეტული ჯერ მხოლოდ ვიწყებთ. და სწორედ ეს არის უმნიშვნელოვანესი და ხშირად აი თქვენ კითხვამდე მივალ უბრალოდ არ იფიქროთ რომ დამავიწყდა. ხშირად ადამიანებს რა თქმა უნდა ძალიან მოსწონთ და საინტერესო ჟღერს ეს ახალი ინფორმაცია საფონდო ბაზრებიდან და ასე შემდეგ, მაგრამ მიაჩნიათ რომ ეს ძალიან თითქოს ძნელია ამის რეალურად განხორციელება და რეალურად ჩართვა. ეს საკმაოდ ადვილია სინამდვილეში. დღევანდელი ტექნოლოგიების ასე ვთქვათ განვითარების დონეს თუ გავითვალისწინებთ, იმ საკანონმდებლო გარემოს, რომელიც საბედნიეროდ საქართველოში ასე თუ ისე არის ნორმალურად ამ მიმართულებით გაკეთებული და თუ საინფორმაციო მხარდაჭერაც იქნება დაუშვათ თქვენი მხრიდან. ამ მიმართულებით ჩვენი მოქალაქეების ჩასვლა სრულიადაც არ იქნება ძნელი. ეს მე უბრალოდ მე მინდა რომ ჩვენ მოქალაქეებამდე ბიზნესი რამდენად არის მზად რომ იყოს უფრო აქტიური მათ შორის ბირჟაზე ყოფნით და ამ მიმართულებით იგივე მოქალაქეებთან უფრო მეტი ვთქვათ კომუნიკაციით. მე ორივე მიმართულებას მინდა ხაზი გაუსვა. ერთი არის რომ მოქალაქეებს ამის კულტურა უნდა გაუჩინოთ და ამის კულტურა არის აი თქვენ რომ გადმოსცემთ ხშირად უცხოური ბირჟებიდან თქვათ ინფორმაციას, ხო? დღეს საქართველოს ყველა მოქალაქეს შეუძლია ის ფასიანი ქაღალდები იყიდოს. ნებისმიერ ბაზარზე, ნებისმიერ დროს შეუძლია საქართველოს ქართული საბროკერო კომპანიების თუ უცხოური საბროკერო კომპანიების და ამის განხორციელება ძალიან ადვილია. მას შემდეგ, რაც საქართველოს მოქალაქეებს ამის კულტურა ჩამოუყალიბდებათ და ეს მათთვის ძალიან მარტივი და გასაგები რამე გახდება, უკვე მეორე მხრიდანაც, ასე ვთქვათ, ფასიანი ქაღალდის მიწოდების მხრიდანაც გაცილებით გაადვილდება ნაბიჯების გადადგმა. აი სწორედ რაც შეიძლება ნაკლებია მოთხოვნა და დღეს ზუსტად ამაშია საქმე, რომ ფასიანი ქაღალდების ვინაიდან ქართული ფასიანი ქაღალდები სამწუხაროდ ძალიან ცოტაა. ჩვენ მქონდა ერთი პერიოდი საკმაოდ კარგი და ლიკვიდური ფასიანი ქაღალდები, ეს იყო 2004-2008 წლები, როდესაც თუნდაც საქართველოს ბანკის აქციები რომ ძალიან აქტიურად იყიდებოდა, ივაჭრებოდა საქართველოში. ამის შემდეგ სამწუხაროდ საუკეთესო ქართული კომპანიები აღმოჩნდნენ ლონდონში, თქვათ ლონდონის საფონდო ბირჟაზე და დღეს არის დეფიციტი კარგი ფასიანი ქაღალდების საქართველოში. თქვენ 2008 წელი დასახელეთ, მაგ დროს პრინციპში შეიცვალა ის განმარტება, რომ ის ალბედითი საკანონმდებლო ცვლილებები. თუ არა ეს მიზეზი იმის სწორედ რომ მათ შორის ქართული კომპანია. მაშინ როგორ არის დღეს კანონმდებლობა გამართული საიმისოდ რომ მოსახლეობას მოუწევთ მეტი აქტიურობისა? აი სწორედაც რომ მე უბრალოდ ისე ხაზს უსვავ რა. მოსახლეობა ზუსტად ისევე მოსახლეობა როგორც თქვენ ყიდულობთ, როგორც ქართულ ისე უცხოურ საქონელს, სტანსაცმელს ეხება თუ საკვებს და ასე შემდეგ, ზუსტად ასევე მოსახლეობა შეიძინოს როგორც ქართული ფასიანი ქაღალდები, ასევე უცხოური. მანამ არ არის ქართული ფასიანი ქაღალდები, ვაჟეულად თავისუფლად ინვესტირება მოახდინოს უცხოურ ფასიან ქაღალდებში. რთული გონია ვარ და სინამდვილეში ძალიან მარტივი არის. ანუ რა არის იმისათვის საჭირო, აი მინიმალური მოთხოვნები, რომ ადამიანმა თუნდაც Apple-ის ან Google-ის აქციები ძალიან მარტივია. უპირველეს ყოვლისა ადამიანი უნდა საქართველოს მოქალაქე ნებისმიერ ქვეყანას უნდა მივიდეს საბროკერო კომპანიაში. ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა, არის ფიქრობ რაღაც განსაკუთრებულს ვამბობ. საბროკერო კომპანიაში, ნუ ხშირად ონლაინ ხდება, ასე ვთქვათ, აპლიკაციის შევსება იმისთვის, რომ გაიხსნას ანგარიში. ანგარიშიც აი დაახლოებით ისე როგორც ბანკში იხსნება ანგარიში, აქაც და ხშირად ეს ონლაინაც ხორციელდება უმრავლეს კომპანიებში. მას შემდეგ, რაც ანგარიშის გახსნა განხორციელდება, ამის შემდეგ კონკრეტული დავალების მიცემა შესაძლებელი ხდება, უკვე ორი ტიპის შესაძლებლობა აქვს ნებისმიერ კლიენტს, ასე ვთქვათ, საბროკერო კომპანიის, მას შეუძლია ან თუ ის საბამისად კარგად ფლობს დაუშვათ ტექნოლოგიებს, თუნდაც მობილური ტელეფონით, ვთქვათ, smartphone-ით, ან კომპიუტერით, მას შეუძლია ეს შეძენა Apple-ის შეძენა მაგალითად შეუძლია განახორციელოს ან კომპიუტერიდან, თავის ლეპტოპიდან, ან კომპიუტერიდან, ან თავის ტელეფონიდან და მეორე ვარიანტი, თუ მას უფრო კომფორტულად გრძნობს, რომ მივიდეს ოფისში და ან და ტელეფონით დაურეკოს, ან იმეილი მისწეროს კონკრეტულ საბროკერო კომპანიას, მისცემს უბრალოდ ამ დავალებას
წერილობითი ან ხშირად სატელეფონო ფორმითაც შესაძლებელია დავალებისო და ის ამ დავალებას შეუსრულებს. ძალიან მარტივი და ამის შემდეგ ის ხდება ამ ფაზეში ქალწმენდა. ბატონო, თქვენ როდესაც საუბრობთ აი 29 წლიანი თქვენ ისტორიაზე, ყველა ეტაპზე თქვენ ამ პროცესში იყავით ჩართული, ხო? და თქვენ 2004-მდე, 2008-მდე, 8-ის შემდეგ და შემდეგ. დღეს რა ეტაპზე ვართ? ანუ კანონმდებლობა ასე თუ ისე დახვეწილია და გვაქვს, რომელიც განაპირობებს იმასაც, რომ საერთაშორისო ინვესტორებმა შეიძლება თქვათ ნდობა გამოიჩინონ და არის მაგალითები, როცა ობლიგაციები თქვათ, რომელიც კომპანიები უშვებენ, მათზე მოთხოვნა არის რეალურად და ეს ობლიგაციები მისაღები ინვესტორებისთვის, უცხოელებისთვისაც მათ შორის და ძირითადად უცხოელი ინვესტორებისთვის, რა ეტაპზეა დღეს ქართული საფონდო ბაზარი? მართლაც მე თქვენს საქმის კურსში ხართ, რომ ყველა ეტაპის დახასიათება შეგვიძლია. ამჟამად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულწილად ასე ვთქვათ, სტაგნაციის ეტაპზე ვართ სამწუხაროდ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახსენეთ, რომ ბევრი მოწოდებებია და ბევრი განცხადებები იმის შესახებ, რომ უნდა განვითარდეს ეს სფერო, სამწუხაროდ ეს ეტაპი დიდი ხანია გრძელდება. უკვე 2008 წლიდან მოყოლებული გრძელდება და დიდი ცვლილებები არის. რაც შეეხება ის ობლიგაციებს, რომელსაც თქვენ ახსენეთ, ეს არის წმინდა საბანკო ინსტრუმენტები, ვინაიდან ის მათ უმრავლესობას გააჩნიათ ძალიან დიდი ნომინალი, ისინი არის აბსოლუტურად არალიკვიდური, დაუშვათ თუ ლარჯი დენომინირებულ ობლიგაციებს აიღებთ, არც ერთი გარიგება არ დადებულა. არც ერთი. ის კი არა რომ ერთი მაინც დადებულა. ლარჯი დენომინირებულ ობლიგაციაზე არც ერთი გარიგება არ დადებულა საფონდო ბირჟაზე. ეს რას ნიშნავს? რომ ეს არის უბრალოდ კრედიტის ერთ-ერთი მოდიფიკაცია, რომელიც კლასიკური საბანკო ინსტრუმენტია, რომელიც მსხვილ ინვესტორებს მიეცადათ შესაძლებლობა მათ ერთჯერადად იყიდოთ და ბოლომდე ეჭიროთ. და რაც შეეხება ფასიან ქაღალდებს და ფასიან ქაღალდების ბაზარს და საფონდო ბაზარს, რომ ჩვენ ვსაუბრობთ იქ მხოლოდ ლიკვიდურ ინსტრუმენტებზე. რაც შეეხება ლიკვიდური ინსტრუმენტი, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ წამში აი ესე შეგიძლია იყიდო და გაყიდო. ამას შენ ვერ გააკეთებ ვერც ერთ ობლიგაციაზე, რომელიც საქართველოშია დაშვებული. ამიტომ ეს არის ჯერჯერობით კვლავ ბანკ-ცენტრულ სისტემაში ვიმყოფებით, ჯერჯერობით ჩვენ არ წავსულვართ წინ და ამის ერთ-ერთი მიზეზი რა თქმა უნდა ის არის, რომ სამწუხაროდ კონკურენტმა სფერომ სრულად აიღო კონტროლი ფასიან ქაღალდების ინდუსტრიაზე, მე გულისხმობ საბანკო სფეროს და ის კი ამბობენ, რომ მათ ისინი დაინტერესებულიან ამის განვითარებით, მაგრამ ასე ვთქვათ, ფიცი მწავს ბოლო მაკვირვებს, რეალობაა, რომ ის ობლიგაციები, რომელთაც ვთქვათ, ხშირად ამაყობენ, ეს არის კლასიკური საბანკო ინსტრუმენტები. ის 9 მილიარდის თუ ცოტა მეტის ობლიგაციები, რომელიც გამოიშვება. ამის საჭირო არის, რომ საფონდო ბირჟა იყოს უფრო აქტიური, მათ შორის ბიზნესსაც არსებობდეს მეტი ინტერესი და მოსახლეობის მხრიდანაც არსებობდეს უფრო მეტი დაინტერესება და მეტი ინფორმაცია. ორივე მხრით დაინტერესება და ჩვენ იმედი მაქვს, რომ მივაწოდებთ მოსახლეობას ინფორმაცია უფრო კონკრეტული მიმართულებებით, კონკრეტული თუნდაც როგორ შეიძლება ფასიან ქაღალდების შეძენა, თუნდაც როგორ თუ რა არის გასაკეთებელი კონკრეტულად ეხლა ნამდვილად 7 წუთში ჩვენ ვერ მოვასწრებით ამ ყველაფრის. ამიტომ ეტაპობრივად მუდმივად გვექნება შესაძლებლობა რომ გავაახლოთ ხოლმე ინფორმაცია და ტრადიციულად ლევანი მოგვაწვდის არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით განახლებულ ცნობებს და გვექნება რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი სასაუბრო ამ თემაზე. გიორგი ლოლაძეს კავკასიის კაპიტალის დამფუძნებელს და აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობთ საქმე ინტელის ეთერში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. განახლებული ნარდი, დომინო, გურა და სეკა აჭარაბეთზე. უფასო ტურნირები, ჯეკპოტები და სპინ ფორმატი. გამოცადე მობილურზე ადაპტირებული ყველაზე კომფორტული სივრცე შენი გართობისთვის. ვითამაშოთ acarabet.com. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი. ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ.
რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა, დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. ეს სკუპია ვანილის ნაყინი, შოკოლადის გრანულებით. სკუპი გოგოებისთვის და ბიჭებისთვის. სკუპი განსაკუთრებულია. მისი ჭიქის ქვედა ნაწილში სათამაშო და კოვზი გელოდებათ. სკუპი ნაყინი სათამაშოთი. მიხევი გემოს. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. გაზინჯე ფიუს ჩაის ახალი, უგემრიელესი ნაზავი ჩაისა და დღის გენგრის გემოთი. შეხვდით ორეოს. სიახლე, ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს სამიერთში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. ისეთ მეგობართან როგორიც ბარნია, ყველგან აღმოჩენები გელის. ბარნის ნაზი ბისკვიტი წყვება მარტივი და ნაცნობი ინგრედიენტების გამოყენებით. ბარნი წინ იმდენი აღმოჩენაა. ვა, ხრუსტიმი ახალ შეფუთვაში? დიახ, შვენივრად გამოიყურება, სულ სხვა დონეა. ხრუსტიმის სრულიად ახალ საფეხურზე. შეაფასე ხრუსტიმის ორწყობილების მრავალფეროვნება ახალ შეფუთვაში. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი.
ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. სხვადასხვა სახის ოსტატის გამოძახება ხშირად არასანდო, არაკომფორტული და მოუხერხებელია. კომპანია, რომელზეც ახლა უნდა მოგიყვეთ, სწორედ ამ პრობლემის გამოსწორება შეეცადა. პროფი 505 დაახლოებით 1 წელია, რაც აპლიკაციაზე მუშაობს, რომლითაც ნებისმიერი სახის ოსტატის გამოძახება შეძლებთ, იქნება ეს სანტექნიკა, სხვადასხვა მოწყობილობების დამონტაჟება, ელექტრობა, კანალიზაცია, კონდიციონერი გათბობა თუ სხვა. თან ეს ყველაფერი ხელმისაწვდომ ფასად. მოკლედ, ნახოთ რა კრიტერიუმებით არჩევენ პროფი 505-ის ოსტატებს და როგორია აპლიკაცია. შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დარჩენილ კითხვებზე გიპასუხებთ. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მოთხოვნადია ხელოსნის გამოძახების სერვისი საქართველოში და სამწუხაროდ ეს სფერო ძალიან არეულია და დაულაგებელია დღესდღეობით. პროფი 505-მა გადაწყვიტა, რომ შეექმნა აპლიკაცია, რომელიც მოაგვარებდა პრობლემას, რაც დღესდღეობით არსებობს ბაზარზე. ჩვენ დაახლოებით 1600 ოსტატთან გავიარეთ რეკომენდაციები, 1600 ოსტატთან მქონდა კომუნიკაცია და აქედან მხოლოდ საუკეთესოები, ვინც პროფის წოდებას რეალურად იმსახურებდნენ, ისინი დარჩნენ სისტემაში, რომელმაც წარმოადგენს ნასამართლეობის ცნობა და ცნობა ნარკოლოგიური აღრიცხვიანობის შესახებ. შესაბამისად, მომხმარებლები მინდა რომ მზად იყვნენ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი მხრიდან ძალიან მაღალი ან მოლოდინი ჰქონდეთ ჩვენი მხრიდან მაღალი სერვისის მიწოდების და მიღების. აპლიკაციის ძალიან დიდი პლუსი არის ის, რომ მომხმარებას არჩევანის თავისუფლება აქვს რეალურად, შეუძლია არჩიოს საჭირო ის დრო, რომელიც რეალურად ჭირდება და ეს დღესდღეობით პრობლემაა ოსტატის გამოძახების დროს. მოკლედ, როგორ გავემარტივოთ ცხოვრება, ამაზე პროფი 505-ის გენერალური მენეჯერი ირაკლი ზანთარაია უფრო მეც მოგყვება. ირაკლი, გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდი დავიწყოთ იდეით, რომელიც გაჩნდა, ვის გაუჩნდა ეს იდეა, ვინ ხართ თქვენ, ვინც პროფი 505-ი შექმნა და სახელით ძალიან საინტერესო არის პროფი 505-ი საიდან მოვიდა და რას გულისხმობს ის? გამარჯობათ, მოგესალმებით. ეს აპლიკაციის იდეა მქონდა ერთ პრობლემა შეგვექმნა მაცივართან დაკავშირებით და ვერ ვიშოვეთ სწრაფად ხელოსანი და საკმაოდ გავწვალდით ამ ხელოსნის შოვნით. შემდეგ გაგვიჩნდა იდეა, დავიწყეთ ბაზრის შესწავლა. ნახეთ, რომ რეალურად ამ ბაზარსა ქონდა ძალიან დიდი პრობლემები, არა მარტო ამ ტექნიკის შეკეთებაზე, არამედ სრულად ეს სფერო, რომელიც გულისხმობს ოსტატის და ხელოსნის გამოძახებას, არის ერთი სიტყვით რო თქვა დაულაგებელი. შესაბამისად გაგვიჩნდა სურვილი, რომ რაღაცა ცვლილება შევიტანოთ და რაღაცა შევთავაზოთ არა მარტო მომხმარებელს, ასევე ოსტატებს ერთი რაღაც space, სადაც შეუძლებთ ამ ყველაფრის მოგვარებას. ეს დაულაგებელი სივრცე თქვენ როგორ დაალაგეთ? გეტყვით. ეს პროფი 505 პროფი, ეს არის აპლიკაცია, რის საშუალებითაც როგორც უკვე მოგახსენეთ, შეგიძლიათ გამოიძახოთ ოსტატი. ეს ამ ოსტატის რეგისტრაცია როგორ ხდება ჩვენს პლატფორმაზე მოგიყვებით. პირველ რიგში ხდება კომუნიკაცია ოსტატებთან. შემდეგ ვიწევთ გასაუბრებაზე, მოწდება მაგათი კვალიფიკაციის დონე, თუ პირველი ორი ეტაპი წარმატებულად არის გავლილი, შემდეგ ხდება ტრეინინგი, გადის ტრეინინგს, ჩვენი კომპანიის სტანდარტებს ვაცნობთ ოსტატებს. ამის შემდეგ მოაქვს ნასამართლეობის და ნარკოლოგიური აღრიცხვიანობის შესახებ ცნობა და მხოლოდ ამ ეტაპის გავლის მერე, ყველა ეტაპის გავლის მერე ოსტატის პროფილი იტვირთება ჩვენს პლატფორმაზე და ხელმისაწვდომია მომხმარებლისთვის. რამდენი სერვისია სულ ხელმისაწვდომი დღეს და არის თუ არა ეს ანუ განახლებად რეჟიმში ხარ თუ არა და ემატება თუ არა პროფები ამ აპლიკაციას? დიახ, რა თქმა უნდა, ანუ საკმაოდ მოქნილი სისტემა არის. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვამატებთ როგორც ამ პროფებს, ანუ ოსტატებს, ასევე სერვისებს. თქვენ თქვით, რომ მას შემდეგ რაც ისინი დარეგისტრირდებიან, უკვე ხელმისაწვდომი ხდებიან ჩემთვის როგორც მომხმარებელსათვის, იმისთვის რომ შეკვეთა გავაკეთო ამა თუ იმ მომსახურებაზე, მაგრამ შემდეგ თქვენ რამდენად უწევთ მენეჯმენტს ამ ადამიანებს, რამდენად ხართ ჩართულები თუ ერთხელ დარეგისტრირების შემდეგ ეს ადამიანები არიან სისტემაში და უკვე ერთგვარ თავისუფალ ბაზარზე საკუთარი თავის პოზიციონირებით შეუძლიათ რომ იმუშაოს ამ
სისტემა. კი ბატონო, გეტყვით. ეს სისტემა არის სრულიად გამჭვირვალე პირველ რიგში. ანუ პირველ რიგში ამ ოსტატების გაფილტრვა, ასე ვთქვათ, ხდება რეიტინგების და რევიუების საშუალებით. ანუ თითოეულ ოსტატზე, როცა ნახავთ მას სისტემაში, ექნება თან მითითებული ფასი, შეფასება და რეიტინგი. წინა დამკვეთის მიერ დატოვებული შეფასება და რეიტინგი. პირველი კრიტერიუმი არის, რომ ამ რეიტინგებით და შეფასებებით სისტემა ავტომატურად ფილტრავს ამ ოსტატებს. ანუ თუ რაღაცა ზღვარის დაბლა ჩადის ოსტატის რეიტინგი ან რევიუები, შესაბამისად ის სისტემაში აღარ გამოჩნდება. თუ მაღლადის პირიქით ან ზევითი წევს ეს რეიტინგიც არის, რომ პირველი გამოჩნდება, ასე ვთქვათ, როცა კონკრეტულად დიახ, მანდ არის რამოდენიმე კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, ანუ როცა მოხმარებელი ეძებს თვითონ ამ ოსტატს, შეუძლია ერჩიოს ფასის მიხედვით, რეიტინგის მიხედვით და ასევე რეკომენდირებული ფასებს ვინ აწესებს თავად ოსტატები? თავად ოსტატები აწესებენ ფასებს. ჩვენ ვაძლევთ რაღაცა რეინჯს, ასე ვთქვათ, ანუ მაქსიმალურ ფასს და მინიმალურ ფასს. ამ ფასებს შორის ოსტატს თავად შეუძლია აერჩიოს მისთვის სასურველი ფასი. თავად მომხმარებლისთვის, ასე ვთქვათ, რამდენად კომფორტულია. ხშირად როდესაც ონლაინ ხდება ხოლმე კომუნიკაცია, თუნდაც სატელეფონო, როცა მომხმარებელი ეძებს რაღაც თქო სანტექნიკოს, რა არის გაფუჭებული და რაღაც გაფუჭდა და არ იცის მოხმარე რა გაფუჭდა და მე იქ მიდიან. ეს არის ხოლმე პრობლემა. ანუ შეგიძლია ჩვენ ფასით რამდენად შესაძლოა. ან მოუყვეთ, რამდენად შეგვიძლია მოუყვეთ აპლიკაციაში შორის რა გაფუჭდა. კი ბატონო, ეს რომ მოიტანოს ბარემ და გააკეთოს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ანუ შეკვეთის გაფორმებისას მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ დამატებითი ინფორმაცია მიუთითოს, ასევე დაატანოს სურათები. მას შემდეგ, რაც აირჩევს ოსტატს და მომხმარებელს შორის ხდება კომუნიკაცია, სადაც არის შიდა ინტერკომის მესენჯერის საშუალებით, ასევე შეუძლია დამატებითი ინფორმაცია გამოკითხოს ოსტატმა, თუ რამე საჭირო იქნება წამოსაღები, მომხმარებელს შეუძლია დააბაროს და ოსტატი უკვე სრულიად, ანუ ამ შესაძლებელი, ასე ვთქვათ, პირობითად ონკანსაც მოიტანს, თუ მომხმარებლისგან იქნება ეგეთი მოთხოვნა. ოსტატმა ჩამოინაცვლა ამ შემთხვევაში შეფასების ნაწილში, ანუ დააგროვა ერთ ჯერზე ან რამდენიმე ვთქვათ მომსახურების შემდეგ ცუდი ქულები. ის კარგავს თქვენს პროფილ 505-ში მონაწილეობის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში აი რაღაც როცა ავტომობილის გავსი თქო შეფასება როცა არის, ახლიდან დარეგისტრების საშუალება აქვს ამ თუ იმ კომპანიას ამ მომსახურებას და ადამიანი ალბათ ვერ შეიცვლება. როგორ შეიძლება დაუბრუნდეს უკან ამ შემთხვევაში პროფილ 505-ს? ჩვენ შემთხვევაში თუ პროფილი სამუდამოდ დაბლოკილია, ასე ვთქვათ, გარიცხულია სისტემიდან, მეორე ოსტატი ვეღარ დარეგისტრირდება, იმიტომ რომ სისტემაში ჩანს თვითონ ამ ოსტატის ფოტოსურათიც, შესაბამისად, როცა მომხმარებელი იძახებს ამ ოსტატს, უკვე მოლოდინი აქვს, ვინ უნდა მოვიდეს. ასევე რაღაცა მოკლე ბიოგრაფია უწერია თითოეულ პროფილს თავის შესახებ და ბუნებრივია, რომ ჯერ ჩვენთან რამოდენიმე ეტაპი უნდა გაიარონ და უბრალოდ მანამდე ვერ მივა საქმე, რომ სხვა ადამიანი ვერ დარეგისტრირდება და ხოლო სასტრაფო გამოძახებებზე, ანუ მოკლევადიან სამუშაოებზე რეაგირებს პროფილ 505 თუ არის თქვათ სხვა შესაძლებლობა, რომ იგივე თქვათ ოთახის რემონტისათვის შევარჩიოთ ოსტატი ან ამ ეტაპზე არის ერთ დღეში რაც მოგვარებადია სახში, ასე ვთქვათ, ეგეთი სერვისები მხოლოდ რემონტი გაქვს სახში? არა. გადამზადებას რაც შეეხება, გადამზადებას ვინ უზრუნველყოფს და თქვენ რა ტიპის გადამზადების თქვათ კურსი გაქვთ იმისოთ, რომ შემდეგ ისინი უკვე სისტემაში აღმოჩნდნენ მისაწვდომად? კი ბატონო, პირველ რიგში ახლა რადგან ახალი დაწყებული გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ მხოლოდ საუკეთესოებს ვარეგისტრირებთ ჩვენ სისტემაში. წინა წელს აპრილში დაიწყო უკვე კომუნიკაცია ოსტატებთან და დაახლოებით 1600 კაცი იყო ჩვენთან მოსული და ამ 1600 კაციდან დაახლოებით 60 კაცი პირველი ტალღა ვინც იყო 60 კაცი დარჩა ჩვენ სისტემაში ვინც დააკმაყოფილა ყველა მოხმარებები და სტანდარტები. ერთი არის, როდესაც მე ვუყურებ თქვათ რეიტინგებს, შეფასებებს, ბიოგრაფიას, მაგრამ მეორე არის, როდესაც მე მჭირდება დაუყოვნებლივ მომსახურება. რა სტატით, მაგრამ ეს ოსტატი პროფილ 505-ის დახმარებით თუ სხვა სამუშაო დამსაქმებლის დახმარებით არის ამ დროისათვის სხვა ობიექტზე გასული და სამუშაოს იქ ასრულებს. მე როგორ შემიძლია რომ გავიგო სალია თუ არა იმისთვის რომ
დაუყოვნებლივ მოემსახუროს და რაც ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც იღებენ ხო ამა თუ იმ შეკვეთას ხელოსნები და შემდეგ გვიწევს რაღაცა დროსთან დაკავშირებით ლოდინი ან გადადება რაღაცა მსგავსი. დიახ. სისტემაში სანამ გამოიძახებთ ამ პროფილს, წინასწარ უთითებთ დროს და თარიღს. ეს დრო და თარიღი არის მიმული უშუალოდ კონკრეტული პროფილის აპლიკაციაზე. შესაბამისად ის ოსტატები ყოველდღიურ რეჟიმში თავიანთ კალენდარს და გრაფიკებს ცვლიან. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ ზუსტად ეგეთი პრობლემა არ შეიქმნას, როცა გამოძახება არის, ის ყოველთვის უნდა მივიდეს შესაბამისად გამოძახებაზე და სისტემა გიჩვენებთ უშუალოდ იმ დროს, როცა სალია ამ პროფილს და თავისთავად უკვე ის მიჩვენებს როგორ ტრაექტორით გადაადგილდება მათ შორის, როცა ჩემს კინოთის. კი, რამოდენიმე სტატუსი აქვს, როცა პირველადი არის რომ გამოიძახე და დადასტურებულია პროფის მიერ, შემდეგ ხდება კომუნიკაცია, რაღაც დამატებით დეტალებს კითხულობენ, ხშირად არის საჭირო ან სადარბაზოს კოდი, ან რაღაც მასალა ხო არ ჭირდება მომხმარებელს და ასევე შემდეგი არის უკვე ტრანსპორტირების სტატუსი, ასე ვთქვათ, როცა რაღაც პერიოდის წინასწარ პროფი აწვევა აპლიკაციაში, რომ გზაში ვარ, შესაბამისად მომხმარებელს მისდის ნოტიფიკაცია, რომ თქვენი პროფი უკვე გზაშია და შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ, როგორ მოდის ეს პროფილი. ზუსტად ვიცოდეთ, რომ თუ 3-დან 4 საათამდე გვინდა რაღაც მომსახურების მიღება, 3-დან 4 საათამდე პერიოდში ირაკლი, შეიძლება ბევრი პროფი გვიყურებს ახლა, ვინც არ არის ამ აპლიკაციაში დარეგისტრირებული, ამიტომ თქვენ ეძებთ თუ არა პროფებს, ანუ ეს პროცესი არის თუ არა მიმდინარე და მათთვის რატომ არის საინტერესო თქვენს აპლიკაციაში მოხვედრა და თქვენს პლატფორმაზე ეს პლატფორმის სარგებლობა. ანუ სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს არის პლატფორმა, როგორც ვიცი და პლატფორმა არის, ანუ ყოველთვის ongoing არის, ყოველთვის ვამატებთ ამ პროფილს, რადგან მოთხოვნა იზრდება დღითი დღე და შესაბამისად უნდა მივაწოდოთ შესაბამისი მიწოდება ამ ოსტატების. რა თქმა უნდა, ვამატებთ სხვადასხვა კატეგორიებში, ეს ხდება ყოველდღიურ რეჟიმში, ჩვენი ოპერაციების მენეჯერი გიორგი, ვინც გამოდიოდა, ყოველდღიურ რეჟიმში გადის რამოდენიმე პროფისთან, დაახლოებით 5 კაცთან, ტრეინინგებს, ინტერვიუებს და ასე შემდეგ. ანუ ყოველდღიურ რეჟიმში ემატება ხალხი ჩვენს პლატფორმაზე. პროფი 24 საათიანია? პროფი 24 საათიანია, თუმცა თავად პროფები აწესებენ სამუშაო გრაფიკს. მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის. დავალდებით როგორ იქნება პირველი რეაგირება მომხმარებლების მხრიდან, მას შემდეგაც კიდევ უფრო მეტი ადამიანი შეიტყობს მათ შორის საქმე ენდირის დახმარებით პროფი 505-ის შესახებ. ირაკლი ზანთარაიას გენერალურ მენეჯერს პროფი 505-ის მასპინძლობთ ჩვენს ეთერში. მადლობა მაყურებლებს იმისთვის, რომ გვიყურებთ 3 საათის განმავლობაში. საინტერესო თემები და სტუმრები წარმოგიდგინეთ. იმედი მაქვს ყველასთვის. ხვალდით 8-ზე შევხვდებით ისევ ერთმანეთს. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდება და ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. რა ხდება დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო? საკითხი, რომელიც ისევ გააქტიურდა. საქართველო და აზერბაიჯანი. დელიმიტაცია, დემარკაცია და შეუთანხმებელი საზღვარი. ისტორიული ფაქტები